მოგესალმებით ძვირფასო აბიტურიენტებო, ძვირფასო მსმენელებო. ჩვენი ისტორიის კურსიდან დღეს დაგიბრუნდით უმნიშვნელოვანესი თემით, რა უმნიშვნელოვანესი საკითხით, რაც ეხება შუა საუკუნეების ერთ-ერთ მნიშვნელოვან რელიგიურ და ცენტრალური ევროპის სახელმწიფოს სტრუქტურას. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება რომის პაპებზე, რელიგიის როლი ევროპის ისტორიაში და საღვთო რომის იმპერიის ჩამოყალიბებაზე, რომელიც აგრეთვე უმნიშვნელოვანესი საკითხია მსოფლიოს ისტორიაში. აი ხა ზოგადად თქვენ უკვე წინა ლექციებზე გაიარეთ, ასე ვთქვათ, პაპობასთან და ის რელიგიასთან დაკავშირებით, ქრისტიანობასთან დაკავშირებით, საიდან წარმოიქმნა ის. ამავდროულად თქვენ იცით ახალი რელიგია, ყველაზე ახალგაზრდა რელიგია ისლამი, რომელიც აქტიურ ბრძოლებს აწარმოებდა იმ ქრისტიანობასთან და დღეს ჩვენ უბრალოდ განვიმტკიცებთ აი პაპობის შესახებ გვექნება ცნობები, საუბარი ასევე გავაკეთებთ რუკებს საღვთო რომის შესახებ და ბოლოს ტრადიციულად თქვენ იცით ჩემი ლექციის ბოლოს იმართება ტესტები და სწორედ აი ამ ტესტებში ასე ვთქვათ გვექნება ასე ვთქვათ სავარჯიშო სახის დავალებები, ხო? და უკვე ბოლოს ერთად გავაკეთებ და განვიხილოთ ამ საკითხებს. ეხლა გავხსნით უკვე პრეზენტაციას და ასე ვთქვათ, დავიწყოთ ჩვენი ლექცია, რაც შეეხება საღვთო რომის იმპერიას და რომის პაპებს, ხო? რომის პაპებს. ეხლა, როგორც უკვე გითხარით, ეს უმნიშვნელოვანესი საკითხია შუა საუკუნეების ისტორიაში. პაპებს საკმაოდ დიდი ძალაუფლება გააჩნდათ ევროპის ისტორიაში. ჩვენ ამას ლექციის მსვლელობისას ვნახავთ და მათ შორის მეორე საკმაოდ მოძლიერებული იმპერია, რომელიც მე-10 საუკუნიდან იღებს სათავეს, ეს არის საღვთო რომის იმპერია. სწორედ ასე ვთქვათ, მათი პაპობისა და ასე ვთქვათ, რელიგიისა და საერო ხელისუფალის მიერ შექმნილი აი ეს ასე ვთქვათ ერთობლივი იმპერია, დიდი იმპერია, რომელიც მოგვიანებით მათი დაპირისპირების მიზეზიც კი გახდა, ასე ვთქვათ, როგორ მართავენ ისინი სახელმწიფოს, რა დაპირისპირებები წავიდა, ასე ვთქვათ, რაში და დაპირისპირებები წავიდა საღვთო რომის იმპერიაში, როგორ პოლიტიკას აწარმოებდნენ პაპები ევროპელ მონარქებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. უპირველეს ყოვლისა, უნდა გადავიდეთ ჩვენ ახლა და დავიწყოთ ლექცია, ჩვენი slide show ლექცია. უნდა დავიწყოთ იმ ძირითადი საკითხებით, რომელიც ეხებოდა ზოგადად პაპობის ისტორიას, რომელიც ეხებოდა პაპობის ათვლის წერტილს, აი საიდან იწყება ტიტული პაპი, რას წარმოადგენდა ის ჯერ კიდევ შუა საუკუნეების პერიოდში, როდესაც ის დაფუძნდა და ასე შემდეგ. აი პირველი, რას წარმოადგენდა ტიტული პაპი და ასე ვთქვათ, როდიდან შემოდის ის ისტორიაში, ხო? ეხლა ტიტული პაპი ზოგადად ასე ვთქვათ, პაპის ტიტული მე-5 საუკუნის ბოლომდე საერთოდ ყველა ასე ვთქვათ, ყველა ეპისკოპოსის საპატიო სახელწოდებად გამოიყენებოდა, მაგრამ მე-5 საუკუნის დასასრულიდან აი ამ სახელით ესე ვთქვათ, უპირატესად მხოლოდ ესე ვთქვათ, უპირატესად რომის არქიეპისკოპოსებს მოიხსენიებდნენ ხოლმე. ხოლო 1075 წლიდან კი მხოლოდ რომის არქიეპისკოპოს ეკუთვნოდა ეს. ანუ მე-5 საუკუნის ბოლომდე ყველა ესე ვთქვათ, მნიშვნელოვან ასე ვთქვათ, ეპისკოპოსს საპატიო სახელწოდებად მიანიჭებდნენ ამ ტიტულს, ხოლო მე-5 საუკუნის ასე ვთქვათ, დასასრულიდან უკვე ამ სახელით გამოიყენებოდა, უკვე ამ სახელით სარგებლობდნენ, ასე ვთქვათ, ძირითადად რომის არქიეპისკოპოსები, რომლებმაც ეს ტიტული სამუდამოდ დაიკანონეს მე-11 საუკუნის მეორე ნახევარში 1075 წელს და ის მხოლოდ რომის არქიეპისკოპოსს ეკუთვნოდა. აი ახლა ქრისტიანობის გავრცელების პირველ ხანაში რომის ეპისკოპოსი არ ფლობდა რაიმე განსაკუთრებულ უპირატესობას, მაგრამ მე-12 საუკუნის შუა პერიოდში აი ამ პაპობის ავტორიტეტი უკვე აღიარეს ცენტრალიზებულმა იტალიის ქალაქებმა და მათ შორის იტალიაში მყოფმა, ასე ვთქვათ, ცენტრალური იტალიის ეკლესიების ეპისკოპოსებმა. აი ახლა მეორეს გავცეთ პასუხი რომის პაპების მნიშვნელობა მსოფლიოში.
ჯერერთი შუა საუკუნეებიდანაც, როდესაც ჩვენ გავივლით უკვე იმ საკითხს, რასაც ჰქვია დასავლეთ რომის იმპერიის დაცემა და პაპობის აღზევება მსოფლიო ასპარეზზე, ჩვენ ნათლად დავინახავთ, რომ პაპების ხელისუფლების, ასე ვთქვათ, დაწინაურება თუ რა ფაქტორებმა გამოიწვია, რამ გამოიწვია პაპობის, ასე ვთქვათ, აღზევება ევროპაში, მათი, ასე ვთქვათ, სასულიერო მოღვაწეობა და, ასე ვთქვათ, სხვადასხვა სახელმწიფოებისა და იმპერიის დაქვემდებარება, ხო? აქ ჩვენ დაპირისპირებებიც გვექნება რომის პაპებთან და აი რა შედეგები მოყვა, ასე ვთქვათ, აი ამ დაპირისპირებებს იმასაც ნათლად განვიხილავთ. პაპების რეესტრი და მისი არჩევის პრინციპი. ამას ნათლად ვიტყვით, აი შემდგომ სლაიდზე გვაქვს მოცემული ეს და ამას განვიხილავთ დეტალურად, თუ რა მოხდა და როგორ იყო იმ პერიოდში და ამავდროულად უნდა გითხრათ ისიც, რომ ზოგადად ვიცოდეთ დღევანდელი პაპის ჩათვლით სულ 266 პონტიფიქსი, ანუ პონტიფექსი, იგივე 266 პაპი ვიცით. ანუ ამას ჩვენ ვამბობთ ანტიპაპების გამოკლებით, ხო? ვინც ესე თქო, ვისაც რეალურად ეკუთვნოდა, ვინც რეალურად იჯდა წმინდა პეტრეს ტახტზე, ასე უწოდებდნენ რომის პაპის სამფლობელოს, ოლქს. აი გადავიდეთ ახლა შემდეგ საკითხზე და პაპის არჩევის საკითხი. ეს გახლავთ კონკლავი, ასეთი საბჭო, კარდინალ-ეპისკოპოსთა საბჭო, რომელიც მაგალითად ერთი პაპის გარდაცვალების შემდეგ იკრიბებოდნენ ეს კარდინლები და ასე ვთქვა, მათ უნდა აერჩიათ ახალი პაპი. ეს რა თქმა უნდა ყოველთვის ასე არისო. თავდაპირველად, აი განსაკუთრებით ასე ვთქვა, განსაკუთრებით ისეთ პერიოდში, როდესაც რომში ჯერ არ იყო, ასე ვთქვათ, ეს საეპისკოპოსო საკარდინალო ტიტულები კარგად ჩამოყალიბებული, რომის პაპს ირჩევდა, ასე ვთქვათ, საქალაქო ყრილობა. და სწორედ ასე ვთქვათ, მათევალებოდათ ახალი პაპის არჩევაც. რა შეეხება უკვე ასე ვთქვათ, შემდგომ კონკლავის ჩამოყალიბებას, თქვენ პრეზენტაციაზე ხედავთ, აი ეს გახლავთ კონკლავის საბჭო, ეს არის სიქსტის კაპელაში გამართული კრება, სადაც კარდინალთა საბჭომ უნდა აირჩიოს ახალი პაპი. ესე შუა საუკუნეების ტრადიციიდან მოდის და რა შეეხება ეხლა არჩევის процесс თვითონ. აი დაუშვათ, როდესაც კათოლიკური ეკლესიის წინამძღვარი პაპი გარდაიცვლება, ან ზოგადად ეხა თანამდებობას დატოვებს, მეთქი ვერ გეტყვით, იმიტომ რომ სოფლიოს, ესე ვთქვათ, ასე ვთქვათ, სოფლიოს არსებობის ასპარეზი ასეთი სულ მცირე რამდენიმე შემთხვევა იყო, ორი შემთხვევა ვიცით, ერთი მე-13 საუკუნეში, როდესაც ცელესტინე მე-5-ემ დატოვა ტახტი, ამას მომავალში ვიტყვით, და მეორე ეს არის ასე ვთქვათ ჩვენი აიხლანდელი პაპის წინამორბედი პაპი, ხო? მან დატოვა სწორედ გერმანელი პაპი, რომელმაც საკუთარი ნებით დატოვა და ტახტი დაუთმო სწორედ აი ამ ფრანცისკე მეორეს. ეხლა რა შეეხება არჩევის პრინციპი? კარდინალი, როდესაც რომის პაპი გარდაიცვლება, აუცილებლად ყველა კარდინალი ვალდებულია გამოცხადდეს სიქსტის კაპელაში, ზოგადად წმინდა პეტრეს ტაძარში, ისინი იკრიბებიან აი ამ, ასე ვთქვათ, სიქსტის კაპელას დარბაზში და იწყებენ ახალი პაპის არჩევ, ასე ვთქვათ, ასარჩევად ხმის მიცემას. ეხლა შეიძლება, როდესაც ესე ვთქვათ, ეს პროცესი იწყება, კარდინალს ჩათვალეთ, რომ ასე ვთქვათ, გარეთ კონტაქტის საშუალება აღარ აქვს და შიგნით უკვე ვალდებულნი არიან, რომ იქ იცხოვრონ, იქ გადადიან ფაქტობრივად, სანამ ახალი რომის პაპი არ იქნება არჩეული. ამიტომაც ესე ვთქვათ, აი ეს ახალი პაპი, ახალ პაპს როდესაც ირჩევენ, შეიძლება ეს გაგრძელებული იყოს რამდენიმე დღე, შეიძლება გაგრძელებული იყოს რამდენიმე კვირა, რამდენიმე თვე ან რამდენიმე წელი საერთოდ. ამიტომაც ასე ვთქვათ, კარდინალ როდესაც და ასე ვთქვათ, ეხლა რა თქმა უნდა, რომის პაპის არჩევა ეს არ არის ისეთი ასე ვთქვათ პატარა საქმე, მით უმეტეს იმ პერიოდის იტალიაში, სადაც უმეტესწილად ესე ვთქვათ კათოლიკური რელიგია აღიარა მსოფლიო, ხო, ჩვენ ვიცით ასე ვთქვათ სხვადასხვა საეკლესიო კრებები, რომელზეც მოგვიანებით ასე ვთქვათ გეტყვით ამის შესახებაც და ასე ვთქვათ, როდესაც ხდება პაპის ასე ვთქვათ არჩევა, ყველა კარდინალმა უნდა მისცეს ხმა საკუთარ, ასე ვთქვათ, სასურველ კანდიდატს. ამიტომაც ახლა რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ დიდი მოვლენა იმის, რა ქვია, ეკლესიის, კათოლიკური ეკლესიის ისტორიაში პაპის არჩევა. ამიტომაც ასე ვთქვათ, ძირითადი იმის, რა ქვია,
ხალხის ნაწილი, ძირითადი ხალხის ნაწილი, აქ არ არის საუბარი მარტო ვატიკანზე, პაპი ხომ არ არის მარტო ვატიკანის, ასე ვთქვათ, და რომის პაპი. ის არის ზოგადად მთელი კათოლიკური სამყაროს სულიერი მამა და ამ შემთხვევაში უმრავლესობა ხალხისა იკრიბება წმინდა პეტრეს ტაძრის წინ, რომელსაც ამცნობენ აი ასეთი საკვამურით აირჩიეს თუ არა პაპი. თუ პაპის არჩევა ვერ მოხდა, აი ასეთი შავ კვამს აუშვებენ, ამით ხალხს აგებინებენ, რომ პაპი არ აირჩია, ხოლო როდესაც კარდინალთა საბჭო და კონკლავი მივა იმ დასკვნამდე, რომ რომის პაპს უნდა გამოაცხადებს უკვე მოხდა მისი მირონცხება და პაპად კურთხევა ეს მერე ხდება გვირგვინ კურთხევა, მანამდე უკვე თეთრ ალს, ესე ვთქვა, თეთრ ბოლს ამოუშვებენ საკვამურიდან და ამით უკვე მოსახლეობა იგებს, რომ მათ ყავთ პაპი. ესეთი შემთხვევა პირველად განხორციელდა 1415 წელს, წარმოდგენილია მინიატურა, როდესაც კარდინალი გადმოდგა წმინდა პეტრეს ტაძრის აივნიდან და მან დაიძახა ასეთი სიტყვები: ჰაბემუს პაპამ, ანუ ეს ნიშნავდა ჩვენ უკვე ყვავს პაპი. ეს მართლაც მე-15 საუკუნეში იღებს სათავეს და აქედან უკვე იწყება აი ამ პაპობის სამომრჩევლო სისტემის უფრო გაღრმავება და რაღაცა, ესე ვთქვათ, დახვეწა. შემდეგ პერიოდში ჩვენ უნდა განვიხილოთ უკვე პაპის არჩევის შესახებ 1059 წლის დეკრეტში, რაც წერია. ეს არის, ნახეთ, რომის მსოფლიო ეკლესიის მდელთმთავრის გარდაცვალებისას პირველ რიგში კარდინალ ეპისკოპოსები უნდა შეიკრიბონ, რათა საგულდაგულოდ განიხილონ კანდიდატურები და დაუყოვნებლივ ჩაატარონ არჩევნები, ხოლო რომის დანარჩენმა სამღვდელოებამ და ხალხმა გამოხატოს თავისი თანხმობა ახალი პაპის არჩევაზე. ანუ ეს არის მე-11 საუკუნის მეორე ნახევრის დასაწყისია ეს პერიოდი და როგორც ხვდებით, ჩვენ აი ამ, ასე ვთქვათ, წყაროთი მოცემული, ესე ვთქვათ, წყაროთი პაპის არჩევა ხდებოდა, ესე ვთქვათ, კარდინალთა საბჭოს მიერაც მე-11 საუკუნეში და ამავდროულად ხალხმაც უნდა გამოხატოს თავისი თანხმობა ახალი პაპის არჩევის შესახებ. ეს პირობა მოგვიანებით ნელ-ნელა შეიცვალა. აი ახლა უკვე გადავიდეთ შემდეგზე. ეს გახლავთ წმინდა პეტრეს ტაძრის შუა საუკუნეების, ასე ვთქვათ, ნახატი. სწორედ აქ ხდებოდა პაპების გვირგვინ კურთხევა და აქ აღავლენდნენ ისინი ძირითად, ასე ვთქვათ, ლოცვა კურთხევას. პაპობის ისტორიის დასაწყისი და სამყარო, სადაც ქრისტიანობა განვითარდა. ეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი საკითხი რელიგიის ისტორიაში. ჯერ ერთი თქვენ უკვე ქრისტიანობის გავრცელება ნასწავლი გაქვთ, წინა ლექციებს დაესწრებით, მაგრამ მე მაინც შეგახსენებთ, რომ ასე ვთქვათ, ქრისტიანობა, აი ზოგადად რელიგია, რომელიც შემდგომში მსოფლიო რელიგიად გადაიქცა, დაახლოებით 2000 წლის წინ აღმოცენდა პალესტინის ტერიტორიაზე და ასე ვთქვათ, ეს იყო კერძოდ რომის განაპირა პროვინციაში, იუდეას ტერიტორიაზე და სწორედ, ასე ვთქვათ, ამ ტერიტორიაზე ხდება პირველად ქრისტიანობის გავრცელება და აქვე ვიგებთ იმას, რომ რადგან იუდეაში ხდება ქრისტიანობის გავრცელება, ესე იგი პირველი ქრისტიანებიც იყვნენ ებრაელები. ამაზე თანხმდებოდეთ. აი ეს პერიოდი ემთხვევა სწორედ კლავდიუსების დინასტიის იმპერატორობის ხანას რომში და ასე ვთქვათ, წარმოდგენილია 4 იმპერატორით ეს დინასტია. პირველი ეს არის ტიბერიუსი, რომელიც მოღვაწეობდა 1437 წლებში, მეორე არის კალიგულა 1931 წლები, საკმაოდ სასტიკი და დესპოტი მმართველი, ხო, რომის ისტორიიდან თქვენ იცით, კლავდიუსი 1941-1934 და ნერონი 1944-1968. აი ესენი არიან სწორედ ამ დინასტიის წარმომადგენლები. ეხლა რაც შეეხება შემდგომ პერიოდს, აი ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეში, ისტორიის ავანს სცენაზე ახალი დამპყრობელი გამოჩნდა. ეს იყო ალექსანდრე მაკედონელი. მან სპარსელების დამარცხების შემდეგ პალესტინა თავის უზარმაზარი იმპერიის დანამატად აქცია და ზოგადად ამით რას მინდა რომ ხაზი გაუსვა, ზოგადად პალესტინის, აი ეს ტერიტორია, ეხლა ალექსანდრე მაკედონელი ვახსენე როგორც დიდი დამპყრობელი, მაგრამ მანამდეც, ასე ვთქვათ, ძირითადი შუამდინარული ცივილიზაციების და ძველი სამდინარო ცივილიზაციების არსებობის მანძილზე პალესტინის ტერიტორია არაერთხელ გამხდარა მათი დაპირისპირებებისა და ჩიშპის მიზეზი.
ხო, ეხლა რაც შეეხება უკვე აი ებრაული ტომები დასახლებული პალესტინა, დამოუკიდებლობის დაბრუნების იმედს არასდროს არ კარგავდა და ესე ვთქვათ, ელოდა იმ ასე ვთქვათ პიროვნებას, რომელიც ღვთისგან წარგზავნილს, რომელიც მას რომაელთა ბატონობისგან გაათავისუფლებდა და მონობისგან დაიხსნა. ნუ ასეთი მერე ჩვენ ვიცით, რომ პირველ საუკუნეში უკვე გაჩნდა ქრისტე, ქრისტემ დაიწყო ქრისტიანული მოძღვრებები, იქ მას ყავდა ასევე თავისი მოციქულები და რომელიც ასე ვთქვათ ჯვარცმის მერეც აი ამ ქრისტეს სხვადასხვა მოციქულები გაიფანტნენ ასე ვთქვათ სხვადასხვა ტერიტორიაზე და დაიწყეს ასე ვთქვათ მისი ასე ვთქვათ წმინდა ასე ვთქვათ კვართისა და მისი სახელის ასე ვთქვათ განდიდება, ხო, ქადაგება ქრისტიანობაზე. ქადაგება ქრისტიანობაზე ჩვენ ამასთან დაკავშირებით ნაცვლად ვიცით, იმ გვაქვს უკვე ინფორმაცია მიღებული ქრისტიანობის პერიოდიდან და ეხლა მინდა კონკრეტულად, რადგან დღეს იტალიისა და გერმანიის ისტორიას ვეხებით, აუცილებლად შევეხოთ ასე ვთქვათ იტალიაში მისიონერულ მოძრაობას, რომელიც აღავლინა თქვენს წინ წარმოდგენილმა წმინდა პეტრემ, ანუ ესე ვთქვათ ეს გახლავთ პაულ რუბენსის ნახატი წმინდა პეტრე, მაგრამ ისინი იყვნენ ორნი, ეს იყვნენ პეტრე და პავლე მოციქულები, რომელმაც 4 გზის მისიონერული მოძრაობა წამოიწყეს ევროპაში, განსაკუთრებით კი იტალიის ნაწილში და დაიწყეს ქრისტიანობის გავრცელება, მაგრამ უკანასკნელ წლებში ეს იქნებოდა 64 თუ 68 წელი, პეტრე და პავლეს დაიჭირეს სამხრეთ იტალიაში და სასტიკად აწამეს. ამიტომაც შემდგომში უკვე წმინდა პეტრეს ტიტული გელასიუსის პერიოდიდან განსაკუთრებით, პაპ გელასიუს, რომელსაც შემდგომში ვახსენებთ ლექციის მსვლელობის დროს, შემოდის როგორც ასე ვთქვათ წმინდა პეტრეს იერარქიიდან, ანუ პირველი იდგა წმინდა პეტრე როგორც პაპი, პონტიფექსი და შემდგომში უკვე წმინდა პეტრეს მოადგილეები იყვნენ ინოკენტი მესამემდე, ყველა ის პაპები, რომლებიც ასე ვთქვათ გვირგვინ კურთხეული იყვნენ წმინდა პეტრეს ასე ვთქვათ წმინდა პეტრეს ტახტზე. აუცილებლად უნდა აღინიშნოს შემდგომი, რომ აი ეს ასე ვთქვათ ქრისტიანული რელიგიის გავრცელება საკმაოდ არ იყო მარტივი საკითხი, რა თქმა უნდა, როდესაც ახალი რელიგია ვითარდება, განსაკუთრებით ეს ახლა ისრაელის ისტორიაში მებრძოლი ასე ვთქვათ მესიანიზმის აღმოცენებას, იუდეველთა სამი აჯანყება მოხვა, ხო, რომელთაც ასე ვთქვათ განსაკუთრებული დატვირთვა ასე ვთქვათ რელიგიურ ლიდერებს ეკუთვნოდათ იმ პერიოდში. და ასე ვთქვათ ძირითადად იმ პერიოდში აი ყველა ეს სამივე აჯანყება მარცხისთვის იყო განწირული, ებრაული ეკლესიის მზის ჩასვლა თანდათანობით დაიწყო ამ პერიოდში და დაიწყო უკვე ქრისტიანობის დაბადება. ხო, სწორედ ასეთი იყო სამყარო, აი მოკლე მიმოხილვა, ახლა ამაზე აღარ გავამახვილებ მე ვრცელი ყურადღება, სადაც ქრისტიანობა ასე ვთქვათ დაიბადა. აი ქრისტიანულ ეკლესიათა ოფიციალური სწავლების თანახმად, ქრისტიანობა და ეკლესია აღმოცენდა სწორედ პალესტინის ტერიტორიაზე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და ეს გავიაზროთ, და ასე ვთქვათ ქრისტიანობა და სწორედ ეს ეკლესია ძველი წელთაღრიცხვით 31 წელს და ახალი წელთაღრიცხვით 14 წელი მიმდინარეობდა მისი ასე ვთქვათ დაარსება, გავრცელება იმ პერიოდში, როდესაც რომის იმპერატორი სწორედ ტიბერიუსი გახლავთ. ახალი წელთაღრიცხვით 14-37 წლების ასე ვთქვათ მოღვაწე. ახლა უკვე ჩვენ ასე ვთქვათ პაპობის ისტორიის დასაწყისი, ანუ ვინ ჩაუყარა საფუძველი ამას ჩვენ უკვე ვიცით, ჩვენ ხედავთ წარმოდგენის წმინდა პეტრეს, მათ შორის ბერძნული წარწერით აპოსტოლოს პეტროს და მის მოღვაწეობის წლებს 43, 64, 68, ანუ ზუსტად არ ვიცით 64-ში აწამეს თუ 68-ში. რაც შეეხება წმინდა პეტრეს ხელში დააკვირდით ორი გასაღები უჭირავს, ერთი 64-ის, ერთი ჯოჯოხეთის, რომელიც შემდგომში ეს იქცა პაპობის სიმბოლოდ და დღევანდელ ესე ვთქვათ ცხოვრებაშიც ის გახლავთ პაპობის ასე ვთქვათ გერბი. ყველა პაპის გერბზე არის ასახული აი ეს ორი წმინდა პეტრეს ასე ვთქვათ გასაღები. ეხლა შემდგომი პერიოდი, რა ასე ვთქვათ ჩამოვთვალოთ ის ძირითადი საკითხები, რომლებიც თქვენ უნდა დაიმახსოვროთ საგამოცდო თემებისთვის, ხო, რა თქმა უნდა, ეხლა ეს არის სალექციო კურსი, აქ ბევრ ახალ რამესაც გაიგებთ, ბევრ ზოგად მასალასაც გაიგებთ და ძირითადად მაინც ყურადღებას გაგიმახვილებთ მე თქვენ რა უნდა დაიმახსოვროთ და როგორ. მე-5 საუკუნეში პაპის ტიტულს ყველა ეპისკოპოსი ატარებდა, როგორც თქვით, მე-5 საუკუნის დასასრულიდან პაპის ტიტულს მხოლოდ რომის არქიეპისკოპოსები ატარებდნენ, ხოლო 1075 წლიდან მათ ეს ტიტული სამუდამოდ განემტკიცეს, ანუ 1075 წლიდან პაპი მხოლოდ არის რომში, ისიც რომის არქიეპისკოპოსი.
Papis autoritetit Central Italy's episcopos and Metormeta Saugunish Yahiris, Dag, Dantau, Dago, Dietro, Papobis, Ufrogout, send up Papobis as it got Zala play by Europashi, Dash and Gom, Meotremer, Sankunevshi, Papobon Didirulitamash, Italy's political was sent as a day, Inukenti, Piruli, Sotrasol, Trashumet, Slepsh, Mogaze Papis, Mogazovis, Periodidan, Sapuzunian, and Damkarda, Romis Ecclesis, Religuri, Autoriteti. Mam Papobis Historis Satawishi, Petremotsikuli Chavena, the Sakutan. Titoli, Canadida, Anu, Inok and Tipirwell is Mehutesaukum, is Pirwell in Nahirash, Mogaz Papis period done, Petre Irsenieva, Rogots, Pirwelli Papit, and Areula Quigelas Yusi, Ukatsawa, Tehagamarsinda, Irsenieva, Inok and Tipirwell, Irsenius Petres, Rogot, Pirwell, Romis Papat, Ta, Ikedan, it's Eva, Ukwe, Atla, Hierarchia, I am Romis Papu, Shiho, Romis Papa, but Restor, Shichat, Leviani, Anianisini, Vince, Romshi, Twinda Petres Tadashi, Cardinal Tesapo, Mayer Chieda, as it called, Da Sahelis, Rogots. Papi, Ratkmonda, Anti Papevi, I am Restorshi, Arshedia. Interest Anti Papevi, Aricunen, Conclavisada, Zuganda, Rumis, Ecclesis, Miracheuli, Papevi. Imperial Chic Daitro, Romshi, Erzot Italia, Teocratuli, Martolovis, Damkare, Basham Gomshuko, Nasa, Utrebi, Dassal, Rumis, Imperis, Datsemishem Drum, Da, Aichlaganich, Rasnishin of Teocratuli, Martolova. Teocratuli, Martolova, Quinzalian Cargatizit. Roma აღნიშნავს რელიგიის მართველობას, როდესაც რელიგიური პირი უდგას სათავეში ასე ვთქვათ სახელმწიფოს. ხო, დღესაც ეს სახელმწიფოს გაგახსენოთ, რომ არის მაგალითად ირანი, როდესაც ყავთ პრეზიდენტი, მაგრამ თეოკრატიული მართველობაა და ხამენეის ესე ვთქვათ გვარის წარმომადგენლები, იმამ ხამენეები მართავენ ასე ვთქვათ ირანს. ასე იყო იმ პერიოდის შუა საუკუნეებშიც, ხო? ვატიკანი ეს არის თეოკრატიული, რომის საეკლესიო სამეფო იყო თეოკრატიული მართველობის ფორმით და შესაბამისად აი ეს თეოკრატიული მართველობაც ანუ რელიგიური პირის სათავეში სათავით გამოიხატებოდა. რასაც მაგალითად იმ პერიოდში ვატიკანს მაგალითად ყავდა პაპი. ასე შემდეგ. ეხლა გადავიდეთ უკვე შემდეგ საკითხზე და უკვე განვიხილოთ დასავლეთ რომის იმპერიის დაცემა და პაპობის ბრძოლა მის გადასარჩენად. აქ მე ძირითად ყურადღებას გამომახვილე პაპობაზე, აღარ ჩამოთვლი, იმიტომ რომ თქვენ ეს თემა უკვე განხილულია სპეციალურ პარაგრაფში, უბრალოდ ორი ოდესი თქვენ გეტყვით. 408-410 წლებში ბარბაროსმა ალარიხმა, გერმანული ტომების მეთაურმა ალარიხმა ორჯერ ესე ვთქვათ ისურვა რომის აღება. პირველად 408 წელს ისურვა ვერ აიღო და მოუწია უკან გატრიალება, ხოლო 410 წელს ალარიხის წინაშე მარადიული ქალაქი რომი დაეცა. ამ შემთხვევაში პაპობა უძლური იყო. აი რაც შეეხება უკვე 452 წელს, მოგეხსენებათ მეოთხე საუკუნეში ევროპის დიდ ტერიტორიაზე გამოჩნდნენ ჰუნები, ჰუნთურქები, რომლებიც ცენტრალურ ევროპაში შემოიჭრნენ, მათ შორის ჩვენ ვიცით, რომ საკმაოდ მძიმე ბრძოლა გაიმართა 451 წელს კატალაონის ბრძოლაში, სადაც ორივე მხარეს მრავალი ტომი იყო გაერთიანებული. ამ ბრძოლაში ატილა დამარცხდა და ესე ვთქვათ ოსგოთებს შეაფარა თავი ეს დღევანდელი ესპანეთის იგივე პირენეის იგივე იბერიის ნახევარკუნძულზე, ხო? იბერიის ნახევარკუნძულზე, მაგრამ ერთ წელიწადში ძალები მოეკრება და 452 წელს ატილა მიადგა ქალაქ რომს და მოაქცია რომი ალყაში. ეხლა რაში გამოიხატებოდა ქალაქ რომის ალყა? ეს იყო, ასე ვთქვათ, სასტიკი ხოცვა ჯლეტის პირობით, მაგრამ ამ პერიოდში რომში იმპერატორია ვალენტინიანე მესამე მხდალი და ივან ვერგაბედა ატილას წინაშე გასვლა და მოლაპარაკებების წარმოება, ამიტომაც უკვე პაპობის და ზოგადად ეკლესიის ავანსცენაზე გამოდის ისეთი შესანიშნავი პაპი, როგორიც იყო პაპი ლეო პირველი, მის მოღვაწეობის წლები 440-471 წლები და ის ამყარებს კონტაქტს სწორედ აი ამ ღვთისრისხვად წოდებულ ატილასთან. აი რაც შეეხება ეხლა ატილას, რა თქმა უნდა, ის სასტიკი პიროვნება იყო, მაგრამ რომის პაპი ატილას შეხვდა და დიდი ძღვენისა და ხარკის სანაცვლოდ ატილამ ქალაქს ალყა მოხსნა და გაეცალა ქალაქიდან და ასე გადაარჩინა სწორედ რომის პაპმა მარადიული ქალაქი რომი. მეორედ დაცემისგან. პირველად მსოფლიოს ისტორიაში, როგორც ვთქვით, 410 წელს მოხდა რომის აღება. აქამდე არც ერთ დამპყრობელს რომი არ აუღია. პაპმა მოიშორა ატილა რომის კედლებიდან და ამის სანაცვლოდ მას მოსახლეობა მოწოდა პაპი ლეო პირველი დიდი, რადგანაც მან ასეთ მხედართმთავარს, ესეთ სიმკაცრ დესპოტ მხედართმთავარს, როგორიც იყო ატილა, უკან დაახევინა რომის კედლებიდან მოლაპარაკებით. ამ შემთხვევაში სიტყვას უფრო დიდი ძალა ჰქონდა, ვიდრე ხმალს იმ პერიოდის შეხვედრის
დროს. აი უკვე შემდგომი პერიოდი, როდესაც რომი კიდევ მეორედ დაეცა მარადიული ქალაქი, ეს არის 455 წელი, როდესაც ვანდალთა მეთაური ვანდალური ჯარებით ჰაიზერიხი მიადგა ქალაქ რომს და დაიწყო მისი მორბევა. ამ შემთხვევაშიც ინიციატივა გამოიჩინა მოლაპარაკების პაპლეო პირველმა. გავიდა ჰაიზერიხთან მოსალაპარაკებლად და მასაც დიდძალი ძღვენი შესთავაზა. ამის სანაცვლოდ ჰაიზერიხმა უთხრა, რომ მხოლოდ 14 დღით შეამცირებდა ეკლესიის ძარცვა, ქალაქის ძარცვას, ამავდროულად არახლებდა ხელს ეკლესიის ქონებას, არახლებდა ხელს სასახლეებს, არქიტექტურას, სამეფო ხაზინას და ასე შემდეგ. დანარჩენი ქალაქში რაც იყო, იმას გაძარცვავდა. ასევე 14 დღით, როგორც თქვი, შეამცირა, ესე ვთქვა, რბევა იმ ტერიტორიაზე. და საბოლოო ჯამში უკვე შეიძლება ითქვას, რომ 476 წელს უკვე აჯანყებული მოხდა რომში აჯანყება. ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება, სადაც ბარბაროსული ტომების მეთაურმა ოდოაკრმა, ესე რომულუს ავგუსტუსი ჩამოაგდო ტახტიდან, მამამისი მოკლა და 476 წელს მან დაშლილად გამოაცხადა დასავლეთ რომის იმპერია. 476 წელს დაიშალა დასავლეთ რომის იმპერია და ამ პერიოდიდან იწყება შუა საუკუნეების პერიოდი, როდესაც გაგრძელდა 1492 წლამდე, სანამ არ დაეცა გრანადის საამირო და ფერდინანდ მეორე და იზაბელა პირველი არ შევიდნენ აი გრანადის სამეფოში და არ გააერთიანეს მთლიანად ესპანეთი. ამაზე ჩვენ საუბარი გვექნება. ეს ყველაფერი ჩვენ ნაცვლად გავიგეთ, ეხლა კი გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომ აი ეს გახლავთ პაპი ლეო პირველის შეხვედრა ატილასთან, ეს არის რაფაელის ნახატი, ნაცვლად ხედავთ, აუ ვიზუალურ მხარესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, აი პაპი თავის კარდინალთა საბჭოს წევრებით, როგორ მიდის ატილასთან და ასე ვთქვათ ატილა, რომელიც ასე ვთქვათ ეგებება რომის პაპს. და აი ეს გახლავთ პაპი ლეო პირველის შეხვედრა ჰაიზერიხთან. მინიატურებით სურათებით მინდოდა მეჩვენებინა. ეს გახლავთ პაპი ლეო პირველი, ეს გახლავთ ჰაიზერიხი, რომელიც როგორც მოგეხსენებათ, ნახეთ, მისი ჯარისკაცები არბევენ მთლიანად ქალაქს, ხო? აზრობენ იქედან ძვირფასეულობას, იჭერენ ტყვეებს და ასე შემდეგ. ასევე არსებობს შუა საუკუნეების მინიატურა, სადაც პაპი ლეო ჰაიზერიხს, მოხუცი პაპი ლეო პირველი ჰაიზერიხს თხოვს ქალაქის დანდობას და ქალაქზე ნაცვლად ჩანს თუ რა, ასე ვთქვათ, მწამებლური სასტიკი მეთოდებით ხოცავენ იმ პერიოდის მოსახლეობას, ხო? და ასე ვთქვათ, ჯარისკაცები გადიან ქალაქის გასაძარცვაც. ამ პერიოდიდან ლეო პირველს, როგორც ვთქვით, ეწოდა დიდი, რადგან მან უკვე მეორედ გადაარჩინა რომი, ასე ვთქვათ, დიდი ხოცვაჟლეტისგან და ასე ვთქვათ, განადგურებისგან და უკვე პაპმა პაპს უკვე უფლება აქვს, რომ იმპერატორს წარუდგინოს ისეთი მოთხოვნილება, როგორიც მთლიანად, ასე ვთქვათ, პაპის ხელისუფლების განმტკიცებას გამოიწოდა. ამიტომაც რომის პაპმა ლეო პირველმა იმპერატორს გარკვეული ხაზები გაუვლო, ასე ვთქვათ, სამართლოს სტრუქტურაში და საერო ხელისუფლება სასულიერო ხელისუფლება ამაღლდა საერო ხელისუფლებაზე. რომის პაპმა იმპერატორს განუცხადა, რომ უყოყმანოდ იქნებოდა აღიარებული ყველა მოთხოვნა, რომელსაც ესე ვთქვათ, პაპის მოთხოვნი, რომელსაც პაპი მოითხოვდა. ამიტომაც აქ უკვე ნაცვლად ჩანს იმპერატორის ძალაუფლება, როგორ კნინდება და როგორ გამოდის ამ სცენაზე პაპობა მსოფლიოში. ზოგადად მეოთხე საუკუნიდან დაიწყო პაპობის აღზევა, მაგრამ მეხუთე საუკუნეში ეს უკვე ითვლება, რომ მისთვის პაპებისთვის ეს არის, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესი ათვლის წერტილი მომავალში ძალაუფლებისკენ სწრაფვისა. ეხლა რაც შეეხება უკვე შემდგომ პერიოდს, რომელსაც ჩვენ გავდივართ ასე ვთქვათ საპროგრამო ნაწილში, ეს გახლავთ პაპი გელასიუს პირველი, მისი მოღვაწეობის წლებია საკმაოდ მცირე პერიოდი 492-496 და მისი მოვალეობა და ზოგადად მოღვაწეობა დაეთმო იმ საკითხს, რომ ასე ვთქვათ, რომში რომისთვის დაექვემდებარებინა, ასე ვთქვათ, აღმოსავლეთ საპატრიარქოების ტერიტორიები, ხო? და ჩვენ აქ ვიწერია, მეხუთე საუკუნეში ტიტული პაპი მხოლოდ რომის ეპისკოპოსებს მიეკუთვნათ, როგორც უკვე განვიხილეთ. პაპ გელასიუს პირველი პრეტენზიას აცხადებდა სასულიერო ხელისუფლების უპირატესობაზე აღმოსავლეთ რომის საიმპერატორო ხელისუფლებასთან მიმართებაში, რაც გულისხმობდა აღმოსავლეთის საპატრიარქოების საკუთარ ძალაუფლებაში მოქცევას. მაგრამ ამაოდ ეს
ეს მისი მცდელობა უშედეგოდ დამთავრდა, ხო, ის გახდა 59 პაპი პაპობის რეესტრში. ეს მისი მცდელობა დამთავრდა უშედეგოდ. და აი ახლა უნდა გადავიდეთ უკვე იმ ძირითად ნაწილზე, რასაც მაგალითად ჩვენ ეს ევროპის ისტორიაში პირველი, ესე ვთქვათ, ფრანკების სახელმწიფოს და პირველი მეფის გაქრისტიანებაზე ეხება საუბარი. ეს არის ხლოდვიგ პირველი, მაგრამ მანამდე ჩვენ აუცილებლად უნდა ვახსენოთ ისიც, რომ ასე ვთქვათ, მის პერიოდში იწყება ასე ვთქვათ მისი მეუღლის, მანამდე მისი მეუღლე კლოტილდა მოინათლა, ასე ვთქვათ, ქრისტიანულ რელიგიაზე და შემდგომში უკვე 498-99 წლებში მოხდა ხლოდვიგ პირველის ნათლობა. და ზოგადად, ადრეულ შუა საუკუნეებში პირველი, აი ბარბაროსული სახელმწიფოებრივი წარმონაქმნების ჩამოყალიბებასთან ერთად, საფუძველი ეყრება ურთიერთობას ეკლესიასა და ბარბაროს მართველებს შორის, ხო, რაც უკვე ვახსენე, პაპის შეხვედრა ატილასთან და პაპის შეხვედრა ჰაიზერიხთან. ეს ორივე იყო ნახსენები. აი იმ პერიოდში მოგეხსენებათ, ასე ვთქვათ, შუა საუკუნეების ევროპაში ფრანკთა სამეფო პირველი დიდი პოლიტიკური გაერთიანება იყო შუა საუკუნეების ისტორიაში. ფრანკთა მართველებმა, ესენი იყვნენ მეროვინგების სამეფო, ეს მათი დამაარსებელი იყო სწორედ ხლოდვიგ პირველი, რომელმაც, ასე ვთქვათ, რომელსაც წილად ხვდა თანატომელთა წინააღმდეგობის დაძლევა და ურთიერთობების, ასე ვთქვათ, ადგილობრივ დამპყრობლურ გალურ რომაულ მოსახლეობასთან დალაგება. ამიტომაც საკუთარი ძალაუფლების გამტკიცებისთვის მოკავშირედ რომის ეკლესია ამოიღო მიზნად. და მან 498-499 წელს ქრისტიანობა მიიღო და მოინათლა. თქვენ ხედავთ აქ პრეზენტაციაზე მის ნათლობას, ხო, როგორ ნათლავენ ხლოდვიგ პირველს, ფრანკთა მეროვინგ მეფეს. მეროვინგებს აქვე პატარა ინფორმაცია რომ მოგატოლოთ, ესენი არიან გრძელწვერიანი, მათი დამახასიათებელი ნიშნები სწორედ ეს იყო, გრძელთმიანები და მათ ჰქონდათ ასევე დამახასიათებელი ხალი, რომელიც შემდგომში ერთი პერიოდი მათი დინასტიის სიმბოლოთაც კი იქცა. აი ახლა რა შეიძლება უკვე ეკლესიას, რომელმაც რომის იმპერიის დაცემის შემდეგ შეძლო ორგანიზებული სტრუქტურის შენარჩუნება და ასე ვთქვათ, ინარჩუნებდა იმ ძალაუფლებას, რაც ჰქონდა მიუხედავად იმისა, რომ დრო დაჭირდა შუა საუკუნეების ისტორიის განმავლობაში, მაგრამ მაინც, ასე ვთქვათ, ეკლესია იმ თავის მოწოდებაზე იდგა და ასე ვთქვათ, ქმედით დახმარებას უწევდა ხლოდვიგს სახელმწიფო მოწყობასა და მართვაში, ხო, რაც შეიძლება რელიგიას სახელმწიფოში წინაშე საკმაოდ დიდი ძალაუფლება გააჩნია და ამაზე ჩვენ კიდევ უფრო დაწვრილებითაც ვისაუბრებთ. ეხლა რაც შეეხება უკვე ხლოდვიგის ძალაუფლების ლეგიტიმაციას, საფუძველი დაედო ქრისტიანული სწავლება, ყოველგვარი ძალაუფლება ღვთისგანაა. ყოველგვარი ძალაუფლება ღვთისგანაა. აი აქვე ჩამოვყვეთ, რაც ახლა განვიხილეთ ეს პუნქტები. ადრეულ შუა საუკუნეების ევროპაში პირველი დიდი და გაერთიანებული სწორედ ფრანკთა სამეფო გვევლინება. 499-499 წლებში ფრანკთა სამეფოს პირველი მეროვინგი მეფე გახდა ხლოდვიგი, ანუ მოინათლა უფრო სწორად ამ წელს და პირველი იყო ხლოდვიგი. შემდგომში ხლოდვიგ პირველის მოღვაწეობის დროს ჩამოყალიბდა ქრისტიანული სწავლება, როგორც ახლა ვთქვით, ყოველგვარი ძალაუფლება ღვთისგანაა და ჩამოყალიბდა ფრანკთა სამეფოს კავშირი პაპის, ასე ვთქვათ, ოლქთან. ჩამოყალიბდა კავშირი პაპის ოლქთან. ამიტომაც, ასე ვთქვათ, აი ამ განსხვავებით გერმანული ტომების ადათწესებისგან, რომლის მიხედვითაც ახლა მეფეს სახალხო კრება ირჩევდა ამ შემთხვევაში. ამიტომაც დამყარდა კავშირი ფრანკებსა და პაპის ოლქს შორის. პაპებთან კავშირის დამყარება მეროვინგების შემდგომმა დინასტიამაც, კაროლინგებმა, რომლებიც იმპერიის სათავეში დგანან 751 წლიდან, მათაც განაგრძეს. ფრანკთა პირველი კაროლინგი მეფე გახლდათ პიპინ მოკლე, რომელიც მოღვაწეობდა 751-768 წლებში, რომლის გამეფებაც პაპის დიდი ხელშეწყობით მოხდა. მას გვირგვინი დაადგეს ქალაქ მაინცში. მაინცის ეპისკოპოსმა ის აკურთხა, ასე ვთქვათ, იმპერატორად, მეფეთ, ფრანკთა მეფეთ და მან საფუძველი დაუდო უკვე კაროლინგების დინასტიის ჩამოყალიბებას. და შესაბამისად პიპინმა მიიღო შემდგომი ტიტული: ღვთისწყალობით ფრანკთა მეფე. აი აქ ღვთისწყალობით უკვე ნათლად ჩანს პაპობა, ესე ვთქვათ, დამოკიდებულება რომის პაპებთან.
Papan kargi diplomatiuri urtiertobis gamo Pipinma mas Ravenasa da Romis olki uboza. Ekha gavixsenot Ravenas olki. Me mkonda ak lektsia Bizantianta da Sasanianta Iranis shesakheb mat dapirispirebaze meukse mekhute zogadat mesame meshvide saukuneebis ganmavlobashi Herakle Kaisris lashkrobaze Kartshi da mag mere tlad ტესიფონამდე მისვლა სასანიანთა ირანის დედაქალაქამდე და მე იქ განვიხილე სწორედ რომ რავენას ქალაქ რავენას აკონტროლებდა იმპერია იმპერატორი იუსტინიანე პირველი იუსტინიანე პირველი დიდი რომელიც მოგეხსენებათ იქაც ვახსენე რომ რელიგიის საკითხებს ის სწორედ საკუთარი ინტერესების ასე ვთქვათ ინტერესებიდან გამომდინარე იყენებს და ამაზე ჩიოდნენ კიდეც ასე ვთქვათ იმ პერიოდის ისტორიკოსები და წერდნენ მას რომ ის იყო მაღალი იმპერატორიც და მთავარი ასე ვთქვათ ეპისკოპოსიც მისი სიტყვა იყო გადამწყვეტი ეკლესიაში ძალიან ბევრ ამას უკეთებდა ო ეკლესიას მაგრამ ამ პერიოდში ძალიან ბევრ ამასაც ამადლიდა რადგან ასე ვთქვათ ეკლესიის დამორჩილება ნიშნავს იმას რომ ხალხის უმრავლესი ნაწილი რასაც ჩვენ მრევლს ვეძახით უკვე დამორჩილებულია. აი ასე, სწორედ და ისე ვთქვა, და ამ შუა საუკუნეების ბანძილზე, ასე ვთქვა, იტალიაში პაპების საეკლესიო სამეფოს ჩაეყარა საფუძველი და სწორედ ასე ვთქვა, მნიშვნელოვან ძალას წარმოადგენდა ევროპაში, განსაკუთრებით იტალიის ტერიტორიაზე, მთელი შუა საუკუნეების განმავლობაში. მაგრამ აქ უკვე გამოჩნდა რაღაცა პატარ-პატარა ნიუანსები, რომელიც ეხება უკვე შემდგომ პერიოდს, რომ გადავწყვეტ თქვენ ამას სალკე განიხილოთ, 1919 საუკუნეში მოხდა საბოლოოდ იტალიის გაერთიანება, 1860 წელს და ესე ვთქვათ, შემდგომში უკვე აქედან საეკლესიო სამეფო, პაპების საეკლესიო სამეფო გაუქმდა. ეს მხოლოდ შემდეგ მე-19 საუკუნეში გაერთიანდა იტალია 1860 წელს, ხოლო მე-20 საუკუნის პირველ ნახევარში 1929 წელს ბენიტო მუსოლინსა და პაპ შორის დაიდო ლატერანის ხელშეკრულება, სადაც ასე ვთქვათ, პაპის სახელმწიფო წარმოიქმნა პატარა სახელმწიფო ვატიკანის ასე ვთქვათ სახით. გადავიდეთ ახლა შემდეგ სლაიდზე და განვიხილოთ, აი უკვე ჩვენ მივადგეთ ისეთ მნიშვნელოვან პიროვნებას პაპობის ისტორიაში, როგორიც გახლდათ გრეგორიუს პირველი დიდი, ასეთი სახელი წოდებული, რომელსაც ეძახიან უკანასკნელ წმინდა, ანუ უკანასკნელ კარგ პაპს. ახლა რაც შეეხება მის შესახებ, აუცილებლად უნდა წაგიკითხოთ თქვენს წინ მოტანილი ორი პატარა ცირე ცნობა. ეს არის ასე ვთქვათ მე-6 საუკუნის ისტორიკოსი გრიგოლ ესე ვთქვათ ტურელი. გრეგორიუსი იმდენად გათვითცნობიერებული იყო გრამატიკაში, დიალექტიკაში და რიტორიკაში, რომ მისი მსგავსი არ მოიძებნებოდა მთელს რომში. ფრანკთა ისტორია, მეათე ტომი, უკანასკნელი კარგი პაპი. აი სწორედ ასე შეარქვეს მას უკანასკნელი კარგი პაპი და მას აი ასე ვთქვათ მინიატურაზე თუ სადაც ასე ვთქვათ ნახავზე გამოსახავდნენ, მასთან აუცილებლად იყო მშვიდობის სიმბოლო მტრედი და მისი აი ეს მთელი დიდებულება რომის გვირგვინი. რომს აქვს აი ასეთი გვირგვინი, ასეთი ტიარა, რომელიც შედგება სამი გვირგვინისგან. ეს კვლავ კიდევ აღემატება რომის მონარქებსა და ასე ვთქვათ დაწინაურებულ სამმართველო პირებს, რომლებსაც ასე ვთქვათ პაპის წინაშე უნდა მოეხარათ ქედი. გრეგორიუს პირველი, გრიგოლ პირველი დიდის მოაწობის პერიოდი გახლავთ 590 წელი, 604 წლები. აი ახლა რა მოხდა მისი ისტორიის ასე ვთქვათ განმავლობაში. ხო, ხალხთა დიდი გადასახლების პერიოდში რომი და ზოგადად ცენტრალური იტალია პაპების ასე ვთქვათ საერო მართლობის პერიოდად გამოცხადდა. აი ესე ვთქვათ, საკუთარი პოლიტიკით პაპი ლეო პირველი თეორიულად, ხოლო შემდეგ პაპი გრიგოლ პირველი, გრეგორიუს პირველი, რომელიც წარმოდგენილია თქვენს წინ, პრაქტიკულად ნიადაგს ამზადებდნენ შუა საუკუნეების ევროპაში პაპების საერო მართლობის დამკვიდრებისთვის. ანუ საფუძველი და ბიძგი სწორედ პაპ ლეო პირველმა მისცა შემდგომ პაპებს, ხოლო პაპ გრეგორიუს პირველმა ეს უკვე პრაქტიკაში მოიყვანა და ასე ვთქვათ მოემზადა აი ამ პაპობის მართლობის დამკვიდრებისთვის. ესე ვთქვათ, გრიგოლ პირველის პონტიფიკატობა, როგორც გითხართ, ანუ პაპობა 590-604 წელს გაგრძელდა და იგი ემთხვევა ძველი ქრისტიანული სამყაროსა და ქრისტიანული შუა საუკუნეების გარდამავალ პერიოდს. იგი დასავლური ეკლესიის მამა დააღიარებული
პირველია, ვინც ატარებდა დიდ, ასე ვთქვათ, დიდი პაპის ტიტულს და შუა საუკუნეების პირველ რომ ნომერ პირველ რომის პაპად არის იგი აღიარებული. გრიგოლის პაპობის დასაწყისში რომისთვის საკმაოდ რთული პერიოდი იყო, რადგან გავრცელებული იყო 580 წელს რომში გავრცელდა შავი ჭირი და ასე ვთქვათ, მთლიან ქალაქში მძვინვარებდა და გრიგოლის ხელმძღვანელობით მიმდინარეობდა სახალხო საეკლესიო მონანიება შავი ჭირის დასამარცხებლად. მესამე დღეს საეკლესიო მსვლელობამ იმპერატორ ადრიანეს მავზოლეუმს მიაღწია. მავზოლეუმის გუმბათზე მთავარანგელოზი მიქაელი გამოესახა, ანუ დაინახა გრეგორ პირველ დიდმა, გრეგორიოს პირველმა და ასე ვთქვათ, აი ამ მთავარანგელოზმა მიქაელმა ქარქაში ჩააგო ხმალი და ეს გრეგორიოს პირველმა თქვა, რომ ეს იყო იმის ნიშანი, რომ ასე ვთქვათ, უბედურება დასრულდა. უბედურება დასრულდა, ამიტომაც ესე ვთქვათ, ეს სასწაულად აღიქვეს. იმის შემდეგ ასე ვთქვათ, ამის აღსანიშნავად მამზოლეუმის სახურავზე ანგელოზის უდიდესი ქანდაკება მოათავსეს, ხოლო მამზოლეუმს უწოდეს ასე ვთქვათ, წმინდა ანგელოზის ციხე, რომელიც მეორე საუკუნიდან იღებს სათავეს, წმინდა ანგელოზის ციხე. გრეგოლის პერიოდში მოხდა პაპობის სამოხელეო აპარატის გამყარება და ასე ვთქვათ, იგივე პაპის კურიის გამყარება და მოძლიერება. პაპის კურიას 7 ასე ვთქვათ 7 ჯგუფისგან შედგებოდა და ასე ვთქვათ აი ამ ჯგუფებს სათავეში ნოტარიუსები ედგნენ. Ну, ახლა შემდგომში უკვე ეს პაპობაზე განაწილებული ვიცე-კანცლერის თანამდებობაც არსებობდა და ასე ვთქვათ თათავიანთი თანამდებობები განაწილებული ჰქონდათ მათ, მაგრამ ძირითადად ჩვენ გვაინტერესებს ასე ვთქვათ გრიგოლ პირველის მოღვაწეობის პერიოდის ეს მნიშვნელოვანი საკითხები, რაც თქვენ საპროგრამოდ დაგჭირდებათ. მე-6 საუკუნის ბოლოს პაპები მართავდნენ რომის ეკლესიას და ასევე რომში სამოქალაქო მართლმსაჯულებას აღასრულებდნენ, რაც მთავარია კათოლიკური ეკლესიის ხელში დიდძალი მიწები კონცენტრირდა, ანუ უკვე პაპობა მიაღწია საკუთარ ასე ვთქვათ მართლობის დაწინაურებულ ფორმას და ასე ვთქვათ ასე ვთქვათ მათი ძალაუფლების გავრცელებას არა მარტო იტალიაში, არამედ იტალიის ფარგლებს გარეთაც. გრიგოლ პირველი იყო ნამდვილად შესანიშნავი ესე ვთქვათ მოღვაწე, როგორც თქვით, მას არ ეშლებოდა აგერ გვიწერია ჩვენ წყაროში გრამატიკა, დიალექტიკა და რიტორიკა, ასევე იყო შესანიშნავი მწერალი და ასე ვთქვათ მის კალამს ეკუთვნის დიალოგები იტალიელი მამების ცხოვრებაზე და სულის უკდავებაზე, რომელსაც იგი წერდა 593-594 წლებში. და სწორედ შეიძლება ითქვას, რომ აი ამ უკანასკნელმა, ასე ვთქვათ, გრეგორიოს პირველმა დიდმა ძალიან ესე ვთქვათ მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ეკლესიის ისტორიაში და მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ეკლესიის ისტორიაში და მის სახელს უკავშირდება სწორედ უკანასკნელი კარგი წმინდა პაპის არსებობა რომის ისტორიაში. აი სწორედ გრეგორიოს პირველი დიდის პერიოდიდან გაკეთდა განაცხადი, რომ ასე ვთქვათ, ყველა პაპი უნდა ყოფილიყო არჩეული სპეციალური საბჭოს იგივე კონკლავის მიერ, ხო და მან ასე ვთქვათ თავი გამოაცხადა ემათ, რა ქვია, წმინდა პეტრეს მოადგილით. წმინდა ანგელოზის ციხესიმაგრე, აი წავიკითხოთ ეს წყაროთ, ანუ Castel Sant'Angelo გადმოცემის თანახმად 590 წელს რომში გავრცელებული საშინელი ეპიდემიის დროს პაპმა გრიგორიუს, ასე ვთქვათ გრეგორ პირველმა იგულისხმება, როდესაც ის წმინდა ანგელოზის ციხესთან დადიოდა, ანუ ასე ვთქვათ გამართული იყო ის, იგულისხმება ის ზეიმი, როდესაც შეესწროდნენ აი ამ ასე ვთქვათ შავი ჭირის ეპიდემიის გავრცელებას. ამ ციხესიმაგრეს თავზე მთავარანგელოზი მიქაელი დაინახა, რომელმაც მახვილი ქარქაში ჩააგო, რამაც მიუთითა გრეგორიუს პირველს უბედურების დამთავრებისაკენ. აი ახლა გადავიდეთ პაპობა მე-9 საუკუნეებში. აღსანიშნავია იმ პერიოდში პაპების ურთიერთობა, ასე ვთქვათ, ვატიკანთან, პაპების ურთიერთობა ფრანკთა მეფეებთან, ევროპასთან, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ასე ვთქვათ, ასე მოძლიერებულია ფრანკთა იმპერია და იგი ასე ვთქვათ საკუთარ ჰეგემონობას ამყარებს ევროპაში. ამ შემთხვევაში ჩვენ უნდა გავამახვილოთ ყურადღება პაპ სტეფანოს მესამეზე, ესე ვთქვათ სტეფან მესამეზე,
რომელსაც მხარს უჭერდა თვით ფრანკთა მეფე კარლოს დიდი. ამიტომაც რადგან სტეფანოს მხარს არ უჭერდნენ დანარჩენი სხვა ეპისკოპოსები, იძულებული გახდა კარლოს 769 წელს ლატერანის კრება მოეწვია და ასე ვთქვათ, სადაც 13 ფრანკი ეპისკოპოსი ესწრებოდა ამ კრებას და ეს იმის პირდაპირ მაჩვენებელი იყო, დემონსტრირება, რომ პაპ სტეფანოს სწორედ ფრანკები უმაგრებდნენ ზურგს. ამიტომაც იმ პერიოდში პაპთან დაპირისპირებას ვერავინ ვერ გაბედავდა, რადგანაც კარლოსის იმპერია იმ პერიოდში დიდდება, ვრცელდება, როგორც ადმინისტრაციული და სამხედრო თვალსაზრისით და მას ასე ვთქვათ, სწორედ პაპის სტეფანოს მესამე ასე ვთქვათ, უწყობს ხელს. მის მოღვაწობის წლებია 768-772 წლები. ამ პერიოდში, აი განსაკუთრებით კონსტანტინე პირველის პერიოდში, მოგეხსენებათ მე-8-მე-8 საუკუნეები, ეს არის ახლო აღმოსავლეთის ისტორიაში საკმაოდ რთული პერიოდი, რადგანაც გავრცელდა იმ პერიოდში ახალი რელიგია, როგორც გითხარით, მე-6 საუკუნეში, ეს იყო 600 წელს ისლამის წარმოშობა, რომლის ფუძემდებელიც გაგახსენებთ, გახლავთ მუჰამადი, მოციქული მუჰამადი, რომლის მოღვაწეობის წლებიც არის დაახლოებით 570-632 წლები, შემდგომში 4 მართმორწმუნე ხალიფა დროს არაბობის გავრცელება და იმპერიის ასე ვთქვათ გავრცობა, ეს არის 622-661 წლები, 4 მართმორწმუნე ხალიფას მმართველობა, შემდგომში მოდიან სათავეში ომაიანთა ძლევამოსილი დინასტია 750-761-750 წლები და უკვე ბოლოს აბასიანთა ძლევამოსილი დინასტია დგება სახალიფო სათავეში, რომელიც 750-1258 წლებში არსებობდა. აი სწორედ კონსტანტინე პირველის პერიოდიდან იწყება ევროპასთან პირველი თავდასხმები და ეხა საიდან განხორციელდა ეს თავდასხმები? არაბებმა მთლიანად აფრიკის ჩრდილოეთ ნაწილი დაიმორჩილეს, გაანადგურეს, როგორც გითხარით, ვინც ჩემს ლექციას ესწრებით და ადევნებთ თვალყურს, სასანიანთა ირანი მოსპეს 650-11 წლებში და მათ ასევე ისინი ასევე 711 წელს მე-8 საუკუნის პირველ ნახევარში შეიჭრნენ ესპანეთის ტერიტორიაზე და 732 წლამდე მთლიანად დაიმორჩილეს ესპანეთის ცენტრალური და სამხრეთის ტერიტორია. 732 წელს კი არაბები შეიჭრნენ საფრანგეთში. აი საფრანგეთში არაბების შეჭრით საკმაოდ რთული პროცესები ჩამოყალიბდა, რადგანაც საქმე დადგა ევროპის ისლამიზაციისკენ. ამიტომაც კონსტანტინე პირველი დიდი და ზოგადად მთლიანად ასე ვთქვათ პაპები, უკვე კონსტანტინე დიდი აღარ არის რა თქმა უნდა, ამიტომაც მთლიანად იმ პერიოდში აი ეს პაპები ცდილობენ აი ეს შეაჩერონ ეს ისლამიზაცია. მისი შეჩერება მხოლოდ ერთ სამეფოს შეეძლო, რომელიც იმ პერიოდში ევროპაში ყველაზე მოძლიერებული იყო, ეს არის კაროლინგების ფრანკთა სამეფო, სადაც პუატიეს ბრძოლა გაიმართა. ეს იყო კარლოს დიდის მაიორდომის, კარლოს მარტელის ხელმძღვანელობით არაბების შეჩერება პუატიეს ბრძოლასთან და ამით შეიძლება ვივარაუდოთ და ჩავთვალოთ და დავამტკიცოთ, რომ პუატიეს ბრძოლა იყო არაბთა გამაჩერებელი ხაზი, რომლის იქეთაც უკვე არაბებმა ვეღარ გაბედეს, ასე ვეღარ შემოესილნენ ევროპას და შესაბამისად ფრანკების სამეფო კარლოს მარტელის მეთაურობით ქრისტიანული სამყარო იხსნა არაბიზაციისგან. ანუ ეს ყველაფერიც ნათლად არის გასაგები. აი ახლა უკვე რაც შეეხება კონკრეტულად კარლოს დიდის კურთხევას და ფრანკთა სამეფო დინასტიას იმ პერიოდში, უპირველეს ყოვლისა უნდა ვახსენოთ ორი პაპი, ეს არის ადრიანუს პირველი 762-795 წლებში, რომელსაც ასევე ცვალებადი დიპლომატიური ვითარება ჰქონდა საფრანგეთის მეფე კარლოსთან და შემდგომში უკვე წმინდა ლეო მესამე 795-816 წლების მოღვაწე, რომელმაც საკუთარი ხელით ფრანკთა იმპერიის ასე ვთქვათ ჩამოყალიბების ინიციატორს და კარლოს დიდს, აი ვიზეთ გვაქვს საუბარი კაროლინგების დინასტიის მეორე წარმომადგენელ, ძლევამოსილ წარმომადგენელს, საკუთარი ხელით 800 წლის 25 დეკემბერს შობადღეს კარლოს ესე ვთქვათ წმინდა პეტრეს ტაძარში ლოცვა კურთხევის აღავლენის პერიოდში მას თავზე დაადგა რომის გვირგვინი, რომის იმპერიის გვირგვინი, ამიტომაც აი რომელიც ეს თქვენ მინიატურაზე ხედავთ, ეს გახლავთ სწორედ რომის გვირგვინი, რომელსაც მომავალ
ასე ვთქვათ, რომელსაც შემდგომში საღვთო რომის იმპერატორები დაიდგავენ თავზე. ანუ ეს უკვე ნათელია, რომ კარლოს დიდმა ოფიციალურად გაამყარა კავშირი ლეო მესამესთან, ანუ რომის პაპთან და ამიერიდან ფრანკთა სამეფოს შემადგენლობაში შევიდა თვით რომიც, რომელიც ასე ვთქვათ, დაექვემდებარა ფრანკთა სამეფოს. ეხლა გადავიდეთ უკვე შემდეგ ნაწილზე. ეს არის ქრონოლოგია. აუცილებლად მიყვეთ 768-814 წლები, ეს გახლავთ კარლო დიდის მოღვაწეობის პერიოდი. 768 წლიდან 800 წლამდე ის გახლავთ ფრანკების მეფე, ხოლო ასე ვთქვათ 800 წლიდან 814 წლამდე ის გახლავთ ზოგადად ფრანკთა იმპერიის იმპერატორი. 800 წლის როგორც ვთქვით 25 დეკემბერს რომის პაპა ლეო მესამემ კარლოს კაროლინგი იმპერატორად აკურთხა წმინდა პეტრეს ტაძარში. 853 წელს კარლოს დიდის მიერ შექმნილი იმპერია იშლება და ესე ვთქვათ ეს დაშლილი და დანაწევრებული იმპერია, ესე ვთქვათ, დაშლილი და დანაწევრებული იმპერია კარლოსის მემკვიდრეებმა ჩაიგდეს ხელში. აი ახლა რაც შეეხება უკვე შემდგომ პერიოდს, ხო, აი პატარა გადახოვასავით, ესე ვთქვათ, ლეგენდაც რო ვახსენოთ ამასთან დაკავშირებით პაპობის ისტორიაში, აი ახლა შეიძლება გაგიჩნდეთ შეკითხვა, აი ახლა მარტო თქვენი სალექციო და ეს ხო არ არის საპროგრამო მასალა, აქ ძალიან საინტერესო პროცესები ვითარდება, არ მინდა რომ გადაღლის სახით გამოვიდეს, მაგრამ ერთ საინტერესო ინფორმაციას მოგაწვდით, რომელიც ეხება ქალი პაპის ისტორიას. ეს იყო პაპი იოანა მერვე, რომელიც დაახლოებით ზუსტით არის არ ვიცი, იმიტომ რომ ყველაფერი განადგურებული ამ ადამიანის შესახებ, მონაწილეობდა რომის პაპობდა 855-858 წლებში. ეს არის პირველი და უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ქალი ავიდა პაპის ტახტზე. ის იმდენად კარგად იყო შენიღბული, რომ ვერ მიხვდნენ, რომ ის იყო ქალი, და შესაბამისად სახალხო საბჭომ პაპი, ასე ვთქვათ, იოანა აირჩიეს, ასე ვთქვათ, კათოლიკური ეკლესიის მთავარ, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში სულიერ მამად. სულიერ მამად. Ну, ეხლა შემდგომში ამ პიროვნება ისე ტრაგიკულად დაიღუპა, მოგეხსენებათ, იგი ასე ვთქვათ, დაფეხმძიმდა და როდესაც ის მიიდო წმინდა პეტრეს ტაძარში სალოცავად, მას შობიერობა დაეწყო და შესაბამისად ეს არაპატია რომის მოსახლეობამ სასტიკად გაუსწორდნენ თვით პაპი იოანა მერვესაც და მის ახალდაბადებულ შვილსაც, რომელსაც ერთი დღეც კი არ უცოცხლია, ასე ვთქვათ, იმდენად სასტიკად გაუსწორდნენ მოსახლეობა. ამიტომაც ეს პატარა გადახოვა ცოტა ჯანსაღი ინფორმაცია, ვფიქრობ, საინტერესო უნდა იყოს, თორემ მე პაპობაზე საკმაოდ დიდი ლექცია მაქვს ჩატარებული და ამიტომაც ეს პრეზენტაციაც შესაბამისად თქვენზე გადმოვაწყვე და ყველანაირად შევეცდები, რომ ასე ვთქვათ, ახლოს თქვენთან ახლოს იყოს იმას, რა ქვია, საპროგრამო მასალასთან. ჯერჯერობით, რასაც მოვდივართ, ამის გარდა ყველაფერი იყო საპროგრამო და ასეც გაგრძელდება. აი ახლა უკვე მეათე საუკუნეში აუცილებლად უნდა ვახსენოთ ისიც, რომ დაიწყო ეკლესიის ბრძოლა საერო ხელისუფლებასთან და ასე ვთქვათ, დადგინდა ინვესტიტურა. ახლა რას ნიშნავს ეს ინვესტიტურა? ინვესტიტურა ნიშნავს იმას, რომ საერო ხელისუფალი ერეოდა სასულიერო ხელისუფლის ძალაუფლებაში და ისინი თვითნებურად ნიშნავდნენ, ასე ვთქვათ, აი ამ ეპისკოპოსებს, არქიეპისკოპოსებს და რელიგიურ პირებს, რაც რა თქმა უნდა ვატიკანისთვის ეს სრულიად დაუშვებელი იქნებოდა. რაც შეეხება ახლა უკვე ასე ვთქვათ მეათე მე-13 საუკუნეებს, ეს არის ეკლესიის როლი საერო ხელისუფლებაზე ამაღლდა და წარმატებას მიაღწია. ჩვენ ამას ვნახავთ ჰაინრიხ მე-4 და ჰაინრიხ მე-5-დან ურთიერთობის პერიოდში, თუ რა ძალას ფლობენ, ასე ვთქვათ, პაპები და ასევე 1059 წელი, როდესაც გამართა ლატერანის, ასე ვთქვათ, ლატერანის კრება, სადაც ასე ვთქვათ, სამღვდელოება საეკრძალა სასულიერო თანამდებობების მიღება საერო პირთა, ესე ვთქვათ, ხელიდან. ამას მოყვა რა თქმა უნდა გარკვეული უთანხმოებები. აი მეათე საუკუნეში, როგორც ვთქვით, იწყება ეკლესიის ბრძოლა საერო ხელისუფლების გავლენისაგან გასათავისუფლებლად, რაშიც მან განსაკუთრებულ წარმატებას, როგორც ვთქვით, მე-13 საუკუნეებში მიაღწია და ბრძოლა აღმოსავლეთ ბურგუნდიაში, კლიუნის მონასტერში დაიწყო. ეს არის საფრანგეთის ტერიტორია, ამას ჩვენ ვახსენებთ აუცილებლად და მონასტრის სახელწოდების მიხედვით მოძრაობას კლიუნიური ეწოდა. თავდაპირველად
მოძრაობას მრავალი ხელ ესე ვთქვათ სახელმწიფო უჭერდა მხარს, რადგან მასში ეკლესიის ადგილობრივი სენიორების ძალაუფლებისგან გათავისუფლებისა და ასე ვთქვათ შესაბამისად მათი დასუსტების შესაძლებლობას ხედავდა. ამიტომაც მონარქებს არ აწყობდათ სასულიერო პირების ესოდენ გაძლიერება ევროპაში და დაიწყო ძალიან დიდი დაპირისპირებები პაპსა და სასულიერო ხელისუფლებას შორის, მათ შორის ორი უდიდესი დაპირისპირება ვიცით. ერთი არის ჰაინრიხ პირველი და შემდგომში ის არის უკვე მე-13 საუკუნე, როდესაც ჰოჰენშტაუფენების დინასტია მოდიან საღვთო-რომის იმპერიის სათავეში, იქ იწყება შემდგომში ძალიან დიდი ძვრები. რაც ლატერანის საეკლესიო კრებამ გადაწყვიტა პაპის დიქტა, ასე ვთქვათ, ედი გამოცემული ბრძანებით, რომ ასე ვთქვათ, ინვესტიტურას პაპები არ ემორჩილებოდნენ, ამიტომაც ყველა ეპისკოპოსი სასულიერო თანამდებობას მხოლოდ რომის პაპისგან მიიღებდა. მხოლოდ რომის პაპისგან, პაპის იმით, რა ქვია, ინიციატივით. აი ახლა უკვე გადავიდეთ შემდეგ საკითხზე და ვისაუბროთ უკვე ჩვენ საღვთო რომის იმპერიის ასე ვთქვათ დაარსებაზე, ხო, საიდან წარმოიქმნა ეს იმპერია, რა ასე ვთქვათ ტერიტორია საკონტროლებდა ის, თქვენ სცენარის ასევე ვიმუშავებთ ჩვენ დღეს აი ამ რუკასთან დაკავშირებით და ასე ვთქვათ ვიმუშავებთ აი ამ რუკასთან დაკავშირებით და აუცილებლად ასე ვთქვათ შევეხებით იმ ტერიტორიებს, რაც ეხება მას, რა ქვია, საღვთო რომის იმპერიას. აი როგორც ვახსენეთ, უკვე 853 წელს ფრანკთა ერთიანი ასე ვთქვათ იმპერია სამ ნაწილად დაიყო. სამივე სახელმწიფოში მართველები კარლოს დიდი შთამომავლები იყვნენ, თუმცა აღმოსავლეთ ფრანკთა სამეფოში 9 საუკუნის 10-იანი წლებიდან 911 წლიდან უკვე მოდის ასე ვთქვათ კაროლინგების დინასტიის წარმომადგენლები აღარ გვხვდებიან უკვე ასე ვთქვათ აღმოსავლეთ ფრანკთა სამეფოში და ესე ვთქვათ იწყება შიდა დაპირისპირებები და აი ამის შედეგად 919 წელს ადგილობრივმა წარჩინებულებმა მეფედ გამოაცხადეს საქსონიის ჰერცოგი ჰაინრიხი, რომლის შვილმაც შემდგომში დაარსა საღვთო რომის იმპერია. აი ჰაინრიხის მეფედ კურთხევის შემდგომ პერიოდში ევროპის რუკაზე უკვე გაჩნდა ახალი სახელმწიფო, რომელსაც დაერქვა ასე ვთქვათ გერმანია, ამ პერიოდში გერმანიის და ევროპის სხვა ქვეყნების ყველაზე საშიში მოწინააღმდეგეები იყვნენ მომთაბარე უნგრელები. აი მომთაბარე უნგრელებმა რამდენიმე ლაშქრობა აწარმოეს, ესე ვთქვათ, დამარბეული ლაშქრობა აწარმოეს გერმანიის ტერიტორიაზე, მაგრამ ჰაინრიხმა ეს აღკვეთა და მე-10 საუკუნის შუა ხანებში მან რამდენჯერმე მძიმე დამარცხება მიაყენა აი ამ უნგრეთის ჯარებს. და შეიძლება ითქვას, რომ აი ამით შეწყდა მათი თარეში ევროპის ქვეყნებზე. ეხლა უნგრელებზე ეს რამდენიმე გამარჯვების მომდევნო პერიოდში მისი შვილი, აი ოტო, ევროპის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი მმართველი გახდა. ეს არის ჰაინრიხის შვილი, ოტო პირველი. ეს გახლავთ საღვთო რომის იმპერია და მისი ასე ვთქვათ წლები, მისი საზღვრები და თუ რა ტერიტორიას მოიცავდა ის. მათ შორის აი ნახეთ, შედის ამ ტერიტორიაში თვით პაპის ოლქიც კი, ანუ რომის პაპის სასულიერო ხელისუფალიც, ეს რატო დაერქვა საღვთო რომის იმპერია, ამასაც გეტყვით. ეს არის პაპი იოანე მე-12, რომელმაც ოტო პირველ საკუთარი ხელით დაადგა გვირგვინი წმინდა პეტრეს ტაძარში რომში. ეს გახლავთ იმპერიის გერბი, საღვთო რომის იმპერიის გერბი, მოგეხსენებათ ეს შროშანი, ძალიან ცნობილი ეს არის, რა ქვია, სიმბოლოა რელიგიიდან გამომდინარე, რადგანაც ჩვენ ვიცით, რომ აი შროშანი სწორედ გახდა ასე ვთქვათ ქრისტიანობის ერთ-ერთი სიმბოლო, როდესაც რომის ისტორიაში ხდებოდა, რომის იმპერიაში ხდებოდა აი ამ რელიგიის გავრცელება, სწორედ ეს გამოისახა შროშანი და ასე ვთქვათ გამოისახა ჯვარი იქ და სწორედ იქ დაეწერა, რომ ამით ძლიერ შემდგომში დაიწყო უკვე ევროპის გაქრისტიანება. კარგით, ეხლა უკვე გადავიდეთ უშუალოდ და ვისაუბროთ იმ პერიოდზე, როდესაც ასე ვთქვათ ოტო პირველი მოდის ხელისუფლების სათავეში, ეს გახლავთ ჰაინრიხის ვაჟი, მისი ტახტის მემკვიდრე, რომელიც გახლავთ უკვე საღვთო რომის იმპერატორი 962 წლიდან 963 წლამდე.
962 წელს, ესე ვთქვა, დიდძალი ჯარის თანხლებით ოტო პირველი ჩადის რომში და ასე ვთქვა, იქ პაპი მას იმპერატორად აკურთხებს. აი სწორედ 962 წელს ეს გვირგვინი გეცნოთ, ეს ის გვირგვინია, რომელიც 800 წელს პაპლეო მესამე კარლოს დიდს დაადგა თავზე, ამ გვირგვინს თავზე, ესე ვთქვა, პაპი თავზე ადგავს ოტო პირველს და აქედან უკვე იწყება საღვთო რომის იმპერიის ჩამოყალიბება, სადაც პაპმა ის იმპერატორად დაკურთხა რომში და ასე შეიქმნა ახალი იმპერია, რომელიც მოიცავდა გერმანულ მიწებს და ჩრდილოეთ იტალიას. ყველა შემდგომ იმპერატორი, ასე ვთქვათ, იმპერატორის ტიტულის მისაღებად რომში ჩადიოდა, რათა პაპს ის, ასე ვთქვათ, რათა პაპს დაელოცა მისი მმართველობა და ეკურთხებინა ის სახელმწიფო ასპარეზზე. ესე ვთქვათ, მეფე იმპერატორ ოტოს იმპერია არაერთგვაროვანი, საკმაოდ ესე ვთქვათ, მრავალფეროვანი იყო და მე-10 საუკუნეში გერმანიის მცხოვრებლები საკუთარ, ასე ვთქვათ, герцоგებს უფრო ემორჩილებოდნენ ვიდრე იმპერატორს. ანუ იმ პერიოდში ოტო პირველის ძალაუფლება იმდენად არ იყო გამტკიცებული, ასე ვთქვათ, საკუთარ სახელმწიფოში, ამიტომაც მას ჭირდება დახმარება. დახმარება ვისი? ხალხს წამს რელიგიის, შესაბამისად იმ პერიოდის ევროპის რელიგიაში უმეტესი წილი ხალხისა ემორჩილება ვის? რომის პაპს. ამიტომაც, ასე ვთქვათ, მან სწორედ დასახმარებლად ეპისკოპოსებსა და აბატებს საკმაოდ ბევრი პრივილეგია მისცა და მატერიალურად გააძლიერა ეკლესია. სასულიერო წოდება თავის ძალაუფლებით герцоგებსა და გრაფებს არაფრით ჩამოუვარდებოდა და შესაბამისად მათზე ზემოქმედებით ცდილობდნენ ისინი იმპერატორის ნები, ესე ვთქვათ, ნებისთვის დაემორჩილებინათ. ანუ ოტო პირველმა დაამყარა ურთიერთობა პაპ ესე ვთქვათ ივანესთან, რომელმაც ასე ვთქვათ ხელი შეუწყო ასე ვთქვათ მას გამეფებაში. აი სახელმწიფოში, გამეფებაში კი არა, სახელმწიფოში, აი ამ არეულობების მოგვარებაში. ასე ვთქვათ, რომში მან ესე ვთქვათ საკუთარი ეპისკოპოსების დახმარებით 963 წელს სასამართლო მოუწყო თავისთვის არასასურველ პაპს, რომელიც მიზნებასურიც არაფასრულებდა და ასე ვთქვათ დააბრალა მას მკვლელობა, ინტრიგები, ფიცის გატეხა და ასე ვთქვათ უღირსი საქციელი ღვთის შეურაცხყოფა. ამიტომაც პაპი ჩამოაგდეს ტახტიდან და შემდგომში სწორედ იმპერატორმა ოტომ პაპად თავისი მასწავლებელი ჰერბერტი, რომელიც პაპ სილვესტერ მეორის სახელითაა ცნობილი, ფაქტობრივად ეკლესიის ესე ვთქვათ იმპერიის მორჩილი გახადა ვატიკანი, ხო, ეკლესია დაუმორჩილდა იმპერიას და ის გახდა ოტო პირველის ხელში ძალიან კარგი იარაღი მტრების წინააღმდეგ საბრძოლველად. ასეთი ვითარება 100 წელზე მეტხანს გაგრძელდა, ანუ ფრანკთა მმართველობა პაპის და ასე ვთქვათ მათი ზეგავლენა პაპებზე. და ეხლა რაც შეეხება შემდგომ პერიოდს ოტოს მოღვაწეობაში, ეს არის რომ მისი მცდელობები იმპერიის კიდევ უფრო გაძლიერებისა და ახალ-ახალი მიწების შემოერთებას. აი სწორედ სამხრეთ იტალია ამ პერიოდში ბიზანტიელებს ეჭირათ, ამიტომაც ოტო შეეცადა მის ასე ვთქვათ დამორჩილებას, მაგრამ რამდე ესე ვთქვათ ბიზანტიელებმა იმპერატორ ოტოს შეტევები მოიგერიეს და ამიტომაც ოტო პირველს აღარ დასჩენოდა მეტი გზა თუ არა ბიზანტიის იმპერატორის, ესე ვთქვათ, ასულზე საკუთარი ვაჟის ქორწინება. ამიტომაც მან დინასტიური ქორწინება აწარმოა ბიზანტიასთან და ამით მან ასე ვთქვათ დროებით დაზავება და მოკავშირებობა გამოუცხადა ბიზანტიას, თუმცა სამხრეთ იტალიის ტერიტორია მის თვალსაჩინოში მუდმივად რჩებოდა. აი უკვე გადავიდეთ. აი ახლა უკვე განვიხილოთ ეს რუკის საკითხი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია თქვენს გამოცდაზე და ერთ-ერთ საკითხს, მნიშვნელოვან საკითხს წარმოადგენს და მოდით ახლა განვიხილოთ ეს ქულები, ასევე რუკა და ასე შემდეგ. რომელი სახელმწიფოა გამოსახული რუკაზე? რა თქმა უნდა, სახელმწიფოს რო შეხედავთ უკვე, ეს არის ცენტრალური ევროპა, მათ შორის გერმანიის ტერიტორია, ჩრდილოეთ იტალია, ცენტრალური იტალია და ასე ვთქვათ ბურგუნდიის სამეფო, ხო? ეს არის რა თქმა უნდა საღვთო რომის იმპერია. სულ რო ამას თავი გავანებოთ და ამით ვერ მივხვდეთ, აუცილებლად უნდა ასე ვთქვათ მიაქციოთ ყურადღება, რომ აქ არ წერია, რომ ეს არის საღვთო რომის იმპერია, ამიტომაც მივდივართ და ვნახულობთ საღვთო რომის იმპერია, სადაც წერია, ანუ რუკის ლეგენდას. აქ წერია ყველაფერი ის მნიშვნელოვანი, რაც თქვენ გამოცდაზე გამოგადგებათ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას ასე ვთქვათ ამაში ქულას არ დავკარგავთ. მეორე, რომელი საუკუნეების ტერიტორიებია ნაჩვენები რუკაზე?
ამ შემთხვევაშიც აქ საუკუნეები არ წერია, მოგეხსენებათ აი ეს შავი წვეტილი ხაზები არის შემოფარგლული, ამიტომ წავედით ისევ ინფორმაციის სასესხებლად რუკის ლეგენდაში და ჩვენ ხედავთ ოტო პირველის დროს 10-11 საუკუნეების რუკებია, ხო, რა დროს შემოიერთეს, რა დროს დაკარგეს. ამიტომაც ეს არის 10-11 საუკუნეების საღვთო რომის იმპერია. დაასახელეთ პიროვნება, რომელმაც დაარსა აღნიშნული სახელმწიფო. აქ უკვე თქვენ ჩემს თეორიულ მასალას უსმინეთ და ეს პიროვნება სწორედ გახლავთ ოტო პირველი, რომელმაც 962 წელს პაპ იოანე მე-12-ის ესე ვთქვათ ხელით თავზე გვირგვინი დაიდგა და იგი გახდა საღვთო რომის იმპერიის დამაარსებელი და ასე ვთქვათ ამ კითხვაზე თქვენ ერთი გულა მოპოვებული გაქვთ. მე-4, რომელ წელს დაარსდა აღნიშნული სახელმწიფო? საღვთო რომის იმპერია დაარსდა 962 წელს. ამ შემთხვევაში რუკას და რუკის ესე ვთქვათ აღწერას თავი დავანებოთ, აქ არ გვიწერია, მაგრამ ჩვენ ეს თეორიული მასალა უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ, რადგან ქრონოლოგიაშიც გამოგვადგება და ეს არის საღვთო რომის იმპერიის დაარსება 962 წელი. რუკის მიხედვით მოძებნეთ შუა საუკუნეების უმნიშვნელოვანესი რელიგიური ცენტრი, რომელიც აღნიშნულ იმპერიაში შედიოდა. აი ახლა დავაკვირდეთ კარგად რუკას და მოდით მოვძებნოთ, რომელი ცენტრი იქნება აი ეს ასე ვთქვათ ძირითადი სასულიერო ცენტრი, რომელსაც მთელი იმ პერიოდის ევროპა, არა მარტო ევროპა, კათოლიკური სამყარო ემორჩილებოდა. აქ უკვე ორი აზრი არ არსებობს, რომ მოვდივართ ცენტრალურ იტალიაში და ხაზავთ, ანუ წერთ პაპის ოლქს. აპის ოლქს, რომელიც მდებარეობს ცენტრალურ იტალიაში. სწორედ ეს იყო რელიგიურად, ესე ვთქვათ, ძირითადი სამმართველო სტრუქტურა, რომლითაც სასულიერო პირისა და საერო ხელისუფალი ერთად მართავდნენ, ანუ ერთად ბჭყალებში, რა თქმა უნდა. მე-11 საუკუნემდე მათი ერთობლივი მართველობა არ მომხდარა, პაპები იმას აკეთებდნენ, რასაც ითხოვდნენ საღვთო რომის იმპერატორები. კარგით. მე-6, დაასახელეთ სამეფოები, რომლებიც აღნიშნულ სახელმწიფოს დასავლეთიდან და ჩრდილოეთიდან ემეზობლებიან. ნახეთ, ჩვენ აქ გვინდა სამეფო დასავლეთი და ჩრდილოეთი. მე-10 საუკუნეში დასავლეთიდან საღვთო რომის იმპერიას ემეზობლება საფრანგეთის და ბურგუნდიის სამეფო, ხოლო ჩრდილოეთიდან ესაზღვრება დანიის სამეფო. დანიის ამავდროულად ჩრდილო დასავლეთ ტერიტორიიდან ინგლისის სამეფო. ხოლო რაც შეეხება ასე ვთქვათ აღმოსავლეთიდან პოლონეთის სამეფოს ხედავთ ჩვენ, უნგრეთის სამეფოს ხედავთ, ხორვატიის სამეფოს, ხო? აი ეს სამი ესაზღვრება აღმოსავლეთიდან. კარგით. მე-7, რომელი ტერიტორიები მიიერთ აღნიშნულმა სახელმწიფომ მე-10 საუკუნეებში მოგეხსენებათ მიიერთ აღნიშნულმა სახელმწიფომ ბილუნგების მარკა, ჩრდილოეთის მარკა და აი ასე ვთქვათ მთლიანად აი ამ ტერიტორიებამდე გაზარდა მან საკუთარი ასე ვთქვათ ტერიტორია, მათ შორის ესე ვთქვათ დანიის სამხრეთიც კი დაიკავა, ჩავიდა ცენტრალური იტალიაზე მთლიანად განათავსა საკუთარი პოზიციები და ასე ვთქვათ დაუმეზობლდა, ხაზი გააავლო ლომბარდიის დამორჩილების შემდეგ ბურგუნდიის სამეფოსთან. ხოლო ნახეთ მერვე კითხვა, რომელი ტერიტორიები მიიერთა აღნიშნულმა სახელმწიფომ მე-11 საუკუნეში? მე-11 საუკუნეში ერთადერთი ტერიტორია ჩანს ჩვენთან, რომელიც მიიერთა, ეს არის ბურგუნდიის სამეფო. ხოლოდ ბურგუნდიის ტერიტორია მიიერთა და დაკარგა სწორედ აი ეს ასე ვთქვათ ტერიტორია. ნახეთ, დაკარგა ბილუნგების მარკა და დაკარგა ჩრდილოეთი მარკა. აი ეს ორი ტერიტორია ასე ვთქვათ გამოიყო იმპერია, სამაგეროდ მას შეიერთა ბურგუნდიის ტერიტორია. დაასახელეთ სამეფო, რომელიც აღნიშნულმა სახელმწიფომ მე-11 საუკუნეში შეიერთა. აი ახლა აქ რომ მიუყვეთ სამეფო, არცერთ სარაწელია სამეფო, ყველა თითქმის საჰერცოგო და ასე შემდეგ დასახლება, ამიტომაც ჩვენ მოგძებნეთ რა? ბურგუნდიის სამეფო, რომელიც კონრად მე-3-ის პერიოდში საღვთო რომის იმპერიამ შეიერთა. ხო და ამის სანაცვლოდ დაკარგა აი ეს ტერიტორია, რომელსაც ახლა მე თქვენ რუკაზე მიგანიშნებთ. შემდგომი პერიოდი გადავიდეთ, ეს არის პაპობა მე-13-მე-18 საუკუნეებში, ეს არის პაპი გრიგოლ მე-7-ის მოღვაწეობის პერიოდი და სწორედ ასე ვთქვათ პაპის ოლქის, ასე ვთქვათ გრიგოლ მე-7-ის დროს არსებული იტალია. აქვე მინდა ყურადღება კარნაცლად გავამახვილოთ პაპის ოლქზე,
რომელ ასე ვთქვათ იმ პერიოდში სწორედ ზოგადად პაპები აი ამ ტერიტორიას აკონტროლებდნენ მარტო, მათ ეკავათ საკმაოდ პატარა ტერიტორია, მაგრამ მათი ძალაუფლება ევროპაში საკმაოდ დიდი იყო. შემდგომში დაიწყო უკვე მათი გავრცელება სხვადასხვა ქალაქებზე, როგორც თქვით რავენა უბოძა შეიმას რა ქვია ოტო პირველმა ასე ვთქვით რომის პაპს და შემდგომში რავენაზეც, რომზეც და ზოგადად ბიზანტიურ ეკლესიებსა და საეპისკოპოსოებზე პაპებმა მოიპოვეს ძალაუფლება. ეხლა რომის პაპის გრიგოლ მე7-ის აი რა შეეხებოდა ეხლა აი ორ ძირითადი საქმიანობა. გრიგოლ მე7-მ გამოსცა პაპის დიქტატი, რომელიც მოიაზრებდა საერო ხელისუფლების ეკლესიასთან დაქვემდებარებას. ანუ გრიგოლ მე7 ოფიციალურად მოითხოვდა, რომ საერო ხელისუფალი თლიანად უნდა დამორჩილებოდა ეკლესიის ნებასურვილს. გრიგოლ მე7-ის აზრით, როგორც ეკლესია აღემატებოდა სახელმწიფოს, მაშინ სასულიერო ხელისუფალი სახელმწიფოზე მაღლა უნდა მდგარიყო. ამ შემთხვევაში ეს შეიძლება ჩავთვალოთ გრიგოლ მე7-ის ასე ვთქვათ ცოტა ინტრიგნულ გამოხტომად, რადგან ის უპირისპირდება ვის იმპერატორს და უნდა რომ იმპერატორის ასე ვთქვათ ძალაუფლება დაამციროს და თვითონ მოვიდეს ასე ვთქვათ უმაღლეს ხელისუფლად. რომის პაპ გრიგოლ მე7-ს ასე ვთქვათ პაპის ძალაუფლების შესახებ. აი ასეთ რამეს წერს თვითონ პაპი. ეს არის მისი გამოცემული დიქტატი. ხოლოდ რომის ეპისკოპოსი იწოდება ჯულის მიხედვით სოფლიოს ეპისკოპოსად, ანუ ის იყო ყველაზე მთავარი. მერე ხოლოდ მას შეუძლია გადააყენოს ეპისკოპოსები და აღადგინოს ისინი, ანუ ამ შემთხვევაში პირდაპირ მნიშვნელობით დარტყმა მიაყენა ინვესტიტურას, რაც ჩვენ წერან გავიარეთ. მესამე, მისი წარმომადგენელი საეკლესიო კრებაზე ყველა ეპისკოპოსს მეთაურობს, თუნდაც უფრო დაბალი ხარისხისა იყოს. და მათ მიმართ შეუძლია გამოიტანოს გადაწყვეტილება, ანუ სულ რო კარდინალთა საბჭო შეიკრიბოს რომელიმე სხვა სახელმწიფოში და იქ პაპის მიერ გაგზავნილი ჩვეულებრივი ბერი ესწრებოდეს, მაგრამ პაპის მიერ იყოს გაგზავნილი, ამ შემთხვევაში სრული გადაწყვეტილების უფლება მაინც იმ დაბალი რანგის ბერს ასე ვთქვათ უნდა მიაკუთვნოთ. აი ასეთი მოთხოვნები აქვს რომის პაპ გრიგოლ მე7-ს, რომელმაც საკმაოდ წარმატებით გაიტანა ეს თავისი ასე ვთქვათ მოთხოვნილებები და შემდგომში ვიტყვით მის დაპირისპირებას ჰაინრიხ მე4-ესთან თუ რა მოყვა ამ ყველაფერს. ეხა შემდგომში რა ხდება? ხოლოდ მას შეუძლია ატაროს საიმპერატორო ღირსების ნიშნები. ანუ უკვე იმპერატორის ძალაუფლებას ეხება ეს საკითხი და პაპმა უნდა ატაროს საიმპერატორო ასე ვთქვათ ღირსების ნიშნები. ფაქტობრივად შეიძლება ვივარაუდოთ, რომ იგი იმპერატორს ესე ვთქვათ მცირე ძალაუფლებასაც კი უზღუდავს. მარტოოდენ პაპს იამბორება ფეხთ ყველა მთავარი, ანუ უნდა რომ ვინც არ უნდა იყოს საღვთორომის იმპერატორი, ანუ მასზე ძლიერი ვინც იქნებოდა საფრანგეთის იმპერატორი, ეს იქნებოდა ბიზანტიის იმპერატორი, თუ ვინც რომის პაპის ტახტზე ჩავიდოდა, აუცილებლად უნდა დაჩუქილიყვნენ და მის ასე ვთქვათ ფეხზე უნდა ეკოცნათ მისთვის. პაპს ესე ვთქვათ მას შეუძლია გადააყენოს იმპერატორები, ანუ ზედმეტად განადიდა აქ თავისი ძალაუფლება. ზოგადად იმ პერიოდში პაპობა ისეთი ასე ვთქვათ აქტუალური საკითხი იყო და იმდენი მიმდევარი ყავდა, რომ მას ერთი სიტყვით მართლაც შეეძლო ნებისმიერი იმპერატორის გადაყენება და მის სახელმწიფოში არეულობების დაწყება. ამიტომაც ჩვენ შემდგომში ვიტყვით მის დაპირისპირებას ჰაინრიხ მე4-ს და რომელიც ნამდვილად შეეწირა პაპის აი ასეთ ასე ვთქვათ გაჯიუტებას და ძალაუფლებისკენ სწრაფვას. სწორედ გრიგოლ მე7-ის წინააღმდეგ დაიწყო ჰაინრიხ მე4-მ გამოსვლები და ვერ დაამთავრა კარგად. ამას ჩვენ ყველაფერს ვიტყვით. მას შეუძლია საჭიროების და მიხედვით გადაადგილოს ეპისკოპოსები ერთი საყდრიდან მეორეში, პაპის მიერ ხელდასხმულს შეუძლია იდგეს რომელიმე ეკლესიის სათავეში, მაგრამ არ შეუძლია იყოს ვისმე მსახური. ასევე არ შეუძლია მიიღოს უფრო მაღალი ხარისხი რომელიმე ეპისკოპოსისგან. ანუ ოფიციალურად ამბობს რომის პაპი, ეს ადამიანი გრიგოლ მე7, რომ აი ეს ეპისკოპოსები დანიშნა ნებისმიერი ადგილი და ნებისმიერი საეპისკოპოსოდან ეკლესიიდან ტაძრიდან გადაყვანა და სხვაგან დანიშნა, ესეც პაპის მოვალეობაში შედის და მისი ნებართვის გარეშე ვერავინ ამას ვერ აღასრულებს. ამიტომაც პაპი გრიგოლ მე7 საკუთარ ძალაუფლებას ზედმეტად იმტკიცებს, ასე რომ ვთქვათ.
არავის არ შეუძლია იყოს მისი განშჯელი. ანუ პაპის გადაწყვეტილებას ვერავინ ვერ განშჯის, იმიტომ რომ უცბად შეიძლება გადასცე ანათემა, ანათემა ნიშნავს ეს ასე ვთქვათ განკვეთა ეკლესიიდან და შეჩვენება, ხო, რომ ისინი ხარ მაგალითად ქრისტიანობის მოწინააღმდეგე. და ბოლო არავის შეუძლია არასოდეს შემც ესე ვთქვათ რომის ეკლესია არასდროს შემცდარა და საღვთო წერილის მოწმობით არც არასდროს შეცდება. ანუ ნახეთ თქვენ თქვენ აქ წაიკითხეთ უკვე თუ რამხელა წარმოდგენა აქვს პაპ გრიგოლ მე7-ს საკუთარ მართველობაზე და ასევე რამდენად ასე ვთქვათ ოდნავ მეტის მეტად მოსდის იმპერატორებთან იმპერატორების ძალაუფლების შეზღუდვა. ამიტომაც უკვე აი ახლა ვიმსჯელოთ ამ საკითხზე და გადავიდეთ ჰაინრიხისა და გრიგოლ მე7-ის ერთმანეთში დაპირისპირებაზე. შენი აზრით, პაპ გრიგოლის განცხადება, რომ მხოლოდ რომის ეპისკოპოსია მსოფლიოს ეპისკოპოსი, ვისთვის იქნებოდა მიუღებელი? რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა, ნახეთ, რომის ეპისკოპოსია მსოფლიოს ეპისკოპოსი. პირველ რიგში მართლმადიდებლური ეკლესიის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლებისთვის იქნებოდა ეს პირდაპირი დარტყმა, რომელიც 1054 წლიდან უკვე დიდი სქიზმის შედეგად გაყოფილია ორ ნაწილად. და შემდგომი უკვე მეორე კითხვა არის ჩამოთვლილი პუნქტებიდან, რის წინააღმდეგ გაილაშქრა იმპერატორი. ჩამოთვალოთ აი ამ პუნქტებიდან თქვენს წინ წარმოდგენილიდან, რომელიც ასე ვთქვათ, ითვლება, რომელიც ითვლება, აი რა გააღიზიანებდა იმპერატორს. იმპერატორს ეს გახლავთ პირველ რიგში. მას შეუძლია გადააყენოს იმპერატორები. აი აქ უკვე ყველაფერი ნათლად ჩანს. აი აქ უკვე ყველაფერი ნათლად ჩანს, თუ რატომ გაილაშქრებდა პაპი ჰაინრიხ მე4 გრიგოლ მე7-ის წინააღმდეგ და მეორე მისი წარმომადგენელი საეკლესიო კრებაზე ყველა ეპისკოპოსს მეთაურობს. აი ნახეთ და ასე ვთქვათ, მათ მიმართ შეუძლია გამოიტანოს გადაწყვეტილება სულ რომ დაბალი რანგის იყოს. შესაბამისად, ზოგ-ზოგი ერთ საეკლესიო კრებებზე მონაწილეობას იღებდნენ თვით იმპერატორები. თვით იმპერატორები ისინი ხელმძღვანელობდნენ, რომ მაგალითად პირველი საეკლესიო კრება, როდესაც მოხდა 325 წელს, მეორე საეკლესიო კრება 325 წელს ნიკეაში გამართა. მეორე საეკლესიო კრება ეს გამართა, ესე ვთქვათ, იმაში რა ქვია, კონსტანტინოპოლში 381 წელს, სადაც თვით იმპერატორ თეოდოსიუს მეორე ხელმძღვანელობდა ამ კრებას 450 წლებში მოღვაწე თეოდოსიუს მეორე. შემდეგი მესამე საეკლესიო კრება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი საკითხები, ნელ-ნელა ხო ასე ვთქვათ ქრისტიანული საკითხები განიხილებოდა აქ. ეს იყო 431 წელი, როდესაც გამართა ეფესოს დიდი, ესე ვთქვათ, ეფესოს დიდი საეკლესიო კრება. შემდგომში იყო უკვე 451 წელს მეოთხე საეკლესიო კრება ქალაქ ქალკედონში. მეხუთე საეკლესიო კრება 553 წლის 5 მაისს გამართა კონსტანტინოპოლში მაგალითად და ასევე მეექვსე საეკლესიო კრება 686-681 წლებში და მეშვიდე საეკლესიო კრება 787 წლის 24 სექტემბერს დაიწყო და 23 ოქტომბრამდე გაგრძელდა, რამაც ასე ვთქვათ განარისხა იმ პერიოდში კარლოს დიდი, ანუ ფრანკთა მეფე, რადგანაც 787 წელს სწორედ პაპების ასე ვთქვათ წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას აი ამ ნიკეის მეორე საეკლესიო, მაგრამ საეკლესიო კრებებში ნუმერაციით მე7 კრებაზე მონაწილეობას და აქ ამ შემთხვევაში გაუქმდა ხატმებრძოლეობა, რომელიც აქტუალურად იყო გავრცელებული ახლო აღმოსავლეთში, ზოგადად მსოფლიოში. ამიტომაც ასე ვთქვათ, ამიტომაც კარლოსმა რომის პაპს უთხრა, დაიბარა ასე ვთქვათ მისი ეპისკოპოსები და უარი ათქმევინა პაპის საბჭოს 787 წელს ნიკეის საეკლესიო კრებაზე მიღებული ასე ვთქვათ გადაწყვეტილებებზე, ხო? ეს იყო შემდგომი კრება. ეს ამაზე უკვე ვიმსჯელეთ, აი უკვე გრიგოლ მე7 და ჰაინრიხ მე4. ეხლა აღსანიშნავია, რომ ზოგადად საერო ხელისუფლების ეკლესიაზე ასეთი გაბატონების წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, გამოდიოდნენ ცალკეული სასულიერო პირები და ეს მთელი მონასტრებიც კი. მათ შორის გამოირჩეოდა საფრანგეთის, აი წეღან როგორც თქვით, ესე ვთქვათ, კლიუნის მონასტერი, რომელმაც შემდგომში საფუძველი დაუდო კლიუნიურ მოძრაობას. ასე ვთქვათ, ბოლოს აი მაგალითად ერთ-ერთი მათგანის ყველაზე ესე ვთქვათ ცოტა ძიმე დაპირისპირება, ეს იყო გრიგოლ მე7-ის პერიოდში 1073-1085 წლებში, სადაც ასე ვთქვათ გრიგოლ ეს პაპი გრიგოლ მე7 ყველანაირად ცდილობდა, რომ ეპისკოპოსებისა და აბატების დანიშნვის საერო პირობებს მონაწილეობა არ მიიღოთ. იმპერატორს არ უნდა ჰქონოდა
უფლება თავისი ნებასურული დაენიშნა სასულიერო პირები და მან მიაღწია იმას, რომ პაპის არჩევის უფლება ჰქონდათ მხოლოდ სასულიერო ფენის წარმომადგენლებს, კარდინალებს, პაპის შემდეგ ეკლესიაში ასე ვთქვათ ყველაზე გავლენიან პირებს, ხო? კარდინლები გახდათ პაპის შემდეგ ეკლესიაში ყველაზე გავლენიანი პირები. იერარქიულად დგას ასე: რომის პაპი, ვიცე-კანცლერი და შემდგომ კარდინალთა საბჭო, რომელებსაც ბოლოს და ბოლოს ძალიან დიდი უფლებები აქვთ, ბოლოს და ბოლოს პაპს ისინი ირჩევენ, ხო? და აი აქედან უკვე იწყება, ასე ვთქვათ, გრიგოლ მე-7-ის ყველაზე მნიშვნელოვანი განცხადება, რაც შეიძლება იყოს, რომ ძალაუფლება პაპისა, რომელიც თავად პეტრე მოციქულის მემკვიდრე იყო, ნებისმიერი საერო ხელისუფლების, მათ შორის იმპერატორისაზე მაღლა უნდა მდგარიყო. ამ შემთხვევაში, აი ამ დროს საღვთო რომის იმპერიას მართავს, ასე ვთქვათ, ჰაინრიხ მეოთხე და ასე ვთქვათ, მან ვერ ეგუებოდა პაპის ასეთ გადაწყვეტილებებს და არ ემორჩილებოდა მათ. 1075 წელს გრიგოლ მე-7 აუკრძალა იმპერატორს კატეგორიულად საეკლესიო თანამდებობებზე მისთვის სასურველი პირების დანიშნა და ზოგიერთი გერმანელი ეპისკოპოსიც კი გადააყენა. საპასუხოდ, ქალაქ ვორმსში, ან ვორმსის ტაძარში, ჰაინრიხ მე-4 მოიწვია, ასე ვთქვათ, გერმანული სასულიერო პირები და ასე ვთქვათ, პაპი ანტიპა, ანუ გადაყენებულად გამოაცხადა. აი ეს იყო მისი ყველაზე დიდი შეცდომა თუ კიდემ დაუშვია მოღვაწეობის პერიოდში, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო შემთხვევაში გრიგოლ მე-7-მ, რომელსაც უდიდესი ძალაუფლება გააჩნდა იმ პერიოდის ევროპაში, იმპერატორი განკვეთა ეკლესიისგან და გადასცა ანათემას, გაათავისუფლა იმპერატორის მიმართ ვარდებულებებისგან. აი ამან უკვე ნახეთ გამოიწვია ანარქია საღვთო რომის იმპერიაში. მოდუნებული და ასე ვთქვათ, ის დამშეული ხელისუფლება მოწყურებული, ესე ვთქვათ, მთავრები, გერმანელმა მთავრებმა დაიწყეს იმპერატორის წინააღმდეგ აჯანყება. ჰაინრიხს სხვა აღარ დარჩენა, ასე ვთქვათ, სხვა გზა აღარ დარჩენოდა და ასე ვთქვათ, რომის პაპს უნდა დამორჩილებოდა. ძალიან მცირე ამალით შუა ზამთარში, აი ამ უდიდეს თოვლში, ფეხშიშველი იახლა რომის პაპს ჩდილოეთ იტალიაში მდებარე კანოსის ციხე დარბაზში და სამი დღის მანძილზე პატიებას ითხოვდა მშიერ მწურვალი. ამასთან დაკავშირებით მე თქვენ ასე ვთქვათ, აგერ წყარო გვაქვს ჩვენ მოცემული, რომელსაც განვიხილავთ. ეს არის ლამბერტ გერსფელდერის, ჰაინრიხ მე-4-ისა და გრიგოლ მე-7-ის შეხვედრაზე კანოსაში. 1077 წელს გამართა ეს შეხვედრა. როგორც უბრძანეს, მეფე გამოცხადდა, ციხე დარბაზის სამმაგი კედლით იყო გარშემორტყმული, ის მიიღეს მეორე კედლის შიგნით. მისი ამალა კი გარეთ დატოვეს. იქმან გაიხადა სამეფო სამოსელი და სამეფო ნიშნების გარეშე ფეხშიშველი იდგა ერთ ადგილზე დილიდან საღამომდე მშიერი და ელოდებოდა პაპის განაჩენს. ასე გაგრძელდა მეორე და მესამე დღესაც. ბოლოს მე-4 დღეს მასთან შეუშვეს და ხანგრძლივი მოლაპარაკების შემდეგ პაპმა მოუხსნა შეჩვენება შემდეგი პირობებით. და აი ახლა ნახეთ აქ პაპი რა პირობებს თავაზობს ფაქტობრივად. რა თქმა უნდა, ჩვენ ისტორიაში უნდა ვიცოდეთ, რომ ასე ვთქვათ, პირობებს აყენებს ის, ვინც გამარჯვებულია. შესაბამისად, ამ შემთხვევაში პაპი გამარჯვებულია და ჭადრაკის დაფაზე ფიგურებს როგორც უნდა ისე გადააწყობს. ამ შემთხვევაში ის არის რეჟისორიც, ის არის სპექტაკლის დამდგმელიც და განათებაც და ყველაფერიც, ესე რომ ვთქვათ, მხატვრულად. ამიტომაც ნახეთ რა პირობებს თავაზობს ეხლა. პაპის მიერ დანიშნულ, ესე ვთქვათ, დროს და ადგილას მეფე უნდა გამოცხადდეს გერმანელი მთავრების შეკრებაზე და პასუხი უნდა გასცეს მათ ბრალდებებს. რომის პაპი კი თუ ამას საჭიროდ ჩათვლის, როგორც მსაჯული, მიიღებს გადაწყვეტილებას და მეფე უნდა დაემორჩილოს ამ გადაწყვეტილებას. ის ან შეინარჩუნებს ძალაუფლებას და ბრალდებები არ დაუმტკიცდება, ან დამტკიცების შემთხვევაში დაკარგავს მას და საეკლესიო წესდების თანახმად სამეფო პატივის ღირსად აღარ ჩაითვლება. შეინარჩუნებს თუ დაკარგავს ძალაუფლებას, ის არასდროს, ესე ვთქვათ, იძიებს შურს ამ დამცირებისთვის,
იმ შემთხვევაში თუ ბრალდებები არ დამტკიცდება და ის კლავ გამყარებს ტახტს და ძლიერი ხელისუფალი გახდება, უნდა დაემორჩილოს რომის ეპისკოპოს, აქ იგულისხმება პაპი, რომის ეპისკოპოს ყოველთვის დაუჯეროს და დაემხოს დაეხმაროს მას მის სახელმწიფოში გავრცელებული საეკლესიო კანონების საწინააღმდეგო ჩვეულებების აღმოფხვრის საქმეში. დასასრულს და ესე ვთქვა საქმეში დასასრულს თუ ის დაარღვევს რომელიმე ამ პუნქტს ანათემისგან გათავისუფლება, რომელიც ამჟამად ასე სურს, ჩაითვლება გაუქმებულად და ამის შემდეგ მეფე ვეღარ მოითხოვს პაპთან შეხვედრას, რათა თავისი უდანაშაულობა დაამტკიცოს. ყველა საიმპერატორო მთავარი გათავისუფლდება მისთვის მიცემული ერთგულების ფიცისგან და მათ შეიძლებათ აირჩიონ ახალი მეფე. ანუ შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ნათლად ხედავთ თუ რა დაუჯდა საღვთო რომის იმპერატორ ჰაინრიხ მეოთხეს პაპთან ჭიდილი და ასე ვთქვათ, რით დასრულდა ეს, ხო? პაპმა ძალიან რთულ ვითარებაში ჩააყენა, ასე ვთქვათ, ჰაინრიხ მეოთხე. და აი უკვე შემდგომ პერიოდში აქვე უნდა ვახსენოთ გერმანიის იმპერატორთან დაპირისპირების დასასრული და ვორმსის კონკორდატის გაფორმება. ეს ხდება პაპობისა და გერმანული იმპერატორებს შორის, ესე ვთქვათ, უკვე საერო და სასულიერო ხელისუფლებას შორის განსაკუთრებული ესე ვთქვათ დათბობა, როდესაც პაპსა და გერმანელ იმპერატორებს შორის დაპირისპირება, რომელიც სიმბოლურად დასრულდა 1022 წლის ვორმსის კონკორდატით, ეს იყო პაპისა და პაპი კალიქსტ მეორისა და ჰაინრიხ მეხუთის მოღვაწეობის პერიოდში, რომელიც მოღვაწეობდა 1026 წლებში, შეთანხმდნენ, რომ მათ შორის უნდა გაფორმებულიყო ასე ვთქვათ ზავი. აი ვორმსის კონკორდატი კომპრომისული შეთანხმებას წარმოადგენდა. ამიერიდან ინვესტიტურის უფლებას საერო და სასულიერო ხელისუფლება ინაწილებდა. ეპისკოპოსებს საერო უფლებამოსილებას იმპერატორი, სასულიეროს კი პაპი არიგებდა. ანუ ამით შეთანხმდნენ ესენი აი ამ ინვესტიტურების დანაწილებაზე. ეხლა რაც შეეხება უკვე შემდგომ პერიოდს, ანუ ეს გასაგებია, რომ ვორმსის 1022 წლის ვორმსის კონკორდატით თავდება ბრძოლა პაპსა და გერმანიის იმპერატორს შორის. ამაზე უკვე აღარ გავამახვილებ ყურადღებას, ეს უბრალოდ ლექცია, ამაზე დიდი ლექცია მაქვს მეწაკითხული, ეს პაპების მოწოდება ჯვაროსნული ლაშქრობისგან შემდეგი ლექციის თემა, ეს ჯვაროსნული ორდენებიც, მათ შორის აი ეს ძირითადი პირველიდან მეოთხე ჯვაროსნული ლაშქრობამდე, მაგრამ ჩვენ შემდგომში ყველას განვიხილავთ დეტალურად და აი მივადგეთ საღვთო რომის იმპერიის კიდევ ერთ განსაკუთრებულ მოვლენას. ეს არის მე-12-მე-12 საუკუნეები, როდესაც საღვთო რომის იმპერია, როგორც ხედავთ, წეღანდელ რუკასთან შედარებით, მთლიანად სამხრეთ იტალიას იმორჩილებს, მათ შორის პოლონეთის ტერიტორიას და ხედავთ თუ რამხელა ტერიტორიას იკავებს ის. ესე ვთქვათ, 1155 წელს საღვთო რომის იმპერატორი, ესე ვთქვათ, 18 ივნისიდან ხდება ფრიდრიხ პირველი ბარბაროსა ჰოჰენშტაუფენი, რომელიც ასე ვთქვათ, პაპ ადრიან მეოთხე წმინდა პეტრეს ტაძარში აკურთხა იმპერატორად და იგი 1090 წლამდე ბრწყინვალედ მართავდა საღვთო რომის იმპერიას და მას შორის მან მიიღო მონაწილეობა მესამე ჯვაროსნულ ლაშქრობაში 100,000-იანი კაცით, რომელიც ბიზანტიაში ერთ დინარის გადამახვის დროს დაიხრჩო. ამაზე აღარ გავამახვილებ დიდ ყურადღებას, უბრალოდ ვიცოდეთ საღვთო რომის იმპერიის აი ესეთი არსებობა და მისი ურთიერთობა პაპებთან. ეხლა ბარბაროსასაც საკმაოდ ცუდი ურთიერთობა ჰქონდა პაპთან, რადგანაც იტალიის ქალაქ-სახელმწიფოებს არ მოსწონდათ გერმანელი იმპერატორის ქვეშევრდომობა და მის წინააღმდეგ შექმნეს ლომბარდიის ლიგა, რომელსაც შეუერთდა პაპი. ამიტომაც ჩვენ შემდგომში ვიცით, რა გააკეთა ფრიდრიხ პირველმა ბარბაროსამ, როდესაც ააოხრა მილანი. კი, ლომბარდიის ლიგა ბარბაროსა დაამარცხა, მაგრამ ბარბაროსა არ იყო ისეთი მონარქი, რომ ამ დამარცხებას შეირჩენდა. ამიტომაც, როდესაც იგი შეიჭრა მილანში, მილანში მოაწყო სასტიკი ხოცა ჟლეტა და როგორც ვიცით, თლიანად ქალაქს მოაყარა მარილი, რომ იქ არაფერს აღარ გაეხარა. ეს ყველაფერი გასაგებია. ამაზე აღარ შევჩერდებით, აღარ გავამახვილებ, ძირითად საკითხებზე მივაქციოთ უკვე ყურადღება. აი ორი ბრწყინვალე წარმომადგენელი, ერთი, რომელზეც ახლა გესაუბრეთ, ჰოჰენშტაუფენების გვარიდან ფრიდრიხ პირველი ბარბაროსა, რომელიც ასე ვთქვათ ბრწყინვალე მეთაური იყო საკუთარი ესე ვთქვათ იმპერიის, ხოლო მეორე მისი შვილიშვილი ფრიდრიხ მეორე ჰოჰენშტაუფენი, ესეც 4 ჯერ განკვეთილი იყო რომის პაპისგან, მაგრამ ეს იმდენად ძლიერი მონარქი იყო, რომ ამას
ხელი არ შეშლი არაფერში, პირიქით შესანიშნავი ურთიერთობა ქონდა აღმოსავლეთთან, მე-6 ჯვაროსნულ ლაშქრობაში მან დაიბრუნა ასევე რომი, ისა იერუსალიმი ცოტა ხნით და ძალიან კარგი ურთიერთობა დაამყარა სალადინის შვილთან ალქამილთან. ამებს ყველაფერს ჯვაროსნების ლაშქრობის დროს მოგახსენებთ. ეს პიროვნება ფრიდრიხ მეორე ჰოჰენშტაუფენ, ეხლა აბიტურიენტებს მაგისტრულ არ აგავთ, ვინც სტუდენტი და თუ ლექტორი, ასე ვთქვათ, პედაგოგი მოისმენს ამ საკითხს, გაეცანეთ ფრიდრიხ მეორე ჰოჰენშტაუფენს, ის არის მონარქიის იდეალი. ესეთი უნდა იყოს მონარქი ზოგადად შუა საუკუნეების, აი ადამიანი რომელიც იკვლევდა სამედიცინო საკითხებს, რომელმაც იცოდა აღმოსავლური ენების უმრავლესობა და ასე ვთქვათ კონტაქტი ჰქონდა ყურანისეულ ენასთან, ამიტომაც იკვლევდა ამ, ამიტომ იყო 4-ჯერ განკვეთილი, რომ მას ისლამი უფრო ძალიან აინტერესებდა, მე მგონი, ვიდრე ქრისტიანობა, მაგრამ იყო ქრისტიანი. კარგით, აი ახლა უკვე პაპი ინოკენტუს მესამის პერიოდიდან მოგეხსენება ჩემოდის ინკვიზიცია, აი ეს ინკვიზიციის სიმბოლო გახლავთ, ესპანური ინკვიზიციის სიმბოლო, რომელიც იყო იმ პერიოდის სასამართლო, რომელიც ასე ვთქვათ იკვლევდა აი ამ ერეს და ერეტიკოსობას, ურჯულოებას და შესაბამისად შემდგომში იწყებოდა უკვე აუტოდაფე. პაპი ინოკენტუს მესამის პერიოდიდან პაპმა განაცხადა, რომ ის იყო არაწმინდა პეტრეს მოადგილე, როგორც გრეგორიუს პირველიდან თვლიდნენ პაპები, არამედ თვით ღმერთის მოადგილე იყო რომის პაპი ინოკენტი მესამე. ამიტომაც ამაზე თანხმდებოდეთ. ამაზე აღარ გავამახვილოთ ყურადღება, მათ შორის აი ეხლა ერთი საკითხი კიდევ, რომის პაპის გრეგორიუს მეცხრე იყო სწორედ ის, ვინც 4-ჯერ განკვეთა ფრიდრიხ მეორე ჰოჰენშტაუფენი, ამაზე ჯვაროსნული ლაშქრობების პერიოდში ვისაუბროთ და პაპების ურთიერთობა საქართველოსთან. 1229 წელს რუსუდანმა, ანუ ეს ეხება თამარის მომდევნო პერიოდს, რუსუდან დედოფლის პერიოდს, ეპისტოლე გაუგზავნა რომის პაპ გრეგორი მეცხრეს, სადაც მონღოლთაგან შექმნილი საფრთხე და მათ მიერ საქართველოს დალაშქვრა იყო აღწერილი. ქართველი დედოფალი დახმარებას თხოვდა დასავლეთ ევროპას და რომის უმაღლეს პონტიფიკატს, ანუ პაპს უმტკიცებდა, რომ ჩვენ აღმოსავლეთ და დასავლეთ ეკლესიების გაერთიანების მომხრენი ვართო. ანუ ასე ვთქვათ, იმ სქიზმი, ეს ესეთი მარტივი საქმე არ იყო, ეხლა რუსუდანმა თქვა და შესრულდეს. ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი, ამისთვის ბოლოს და ბოლოს ჩატარდა 7 საეკლესიო კრება და ბოლოს სქიზმა, უდიდესი სქიზმა, რომლითაც დასავლეთ და აღმოსავლეთის ეკლესიები გაიყო და შესაბამისად ეს ასეთი მარტივი საკითხი არ ყოფილა. რა თქმა უნდა, ეხლა ანტიმონღოლური კოალიციები პაპის ინტერესებში ჯდებოდა. ანუ ესეც კარგად დავიმახსოვროთ, ხო? აი უკვე შუა საუკუნეებში ფილიპე მეოთხე ლამაზისა და ბონიფაციუს მერვეს შორის დაპირისპირებები მიმდინარეობდა და როდესაც ბონიფაციუს მერვე 1303 წელს ასე ვთქვათ გარდაიცვალა, ტახტზე ფილიპე მეოთხემ დასვა საკუთარი მომხრე, ეს არის კლემენტუს მეხუთე, რომელიც რომში არ შეუშვეს და მან ასე ვთქვათ ბინა დაიდო ავინიონში, საფრანგეთის ერთ-ერთ ქალაქ ავინიონში და ეხლა რაც შეიძლება მისი მოწოდებით, სწორედ 1307-1314 წლებში ჯერ ტამპლიერთა მასობრივი რბევა დაიწყო, რომელსაც ჯვაროსნებზე გესაუბრებით იმ ლექციაზე და შემდგომში უკვე მათი აუტოდაფე და უკვე იწყება ავინიონელი პაპების ტყვეობა. კარგად დავაკვირდეთ, ესენი გახლავთ პაპი კლიმენტ მე-5, ბენედიქტ მე-12, იოანე 22, კლიმენტ მე-6. ესენი არიან ავინიონელი პაპები და აი უკვე პაპი გრეგორიუს მე-11, რომელიც ადის პაპის ტახტზე 1360-77 წლებში, 1376 წელს იგი ჩადის რომში კოლადირიენცოს მოწოდებით და იქ მთავრდება უკვე პაპების, ანუ ავინიონელი პაპების მოღვაწეობა საფრანგეთში, ანუ ავინიონის ტყვეობა, რომელიც დაიწყო 1309 და გაგრძელდა 1377 წელს. ეს გახლავთ პაპების სასახლე, ავინიონში. ამაზე თქვენ უკვე რენესანსის პერიოდში ისაუბრეთ, მაგრამ მე პატარა საფუძველს მოგცემთ. პაპობა მე-16 საუკუნეში ეს საკმაოდ სერიოზული საკითხია, იმპერია, ანუ განსაკუთრებით რენესანსის პერიოდში, რომელიც იწყება მე-14 საუკუნის მიწურულს, მე-16 საუკუნის შუა პერიოდში, მისი ასე ვთქვათ რენესანსის გავრცელების პერიოდი და აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ასე ვთქვათ რენესანსის პერიოდში ყველაზე
შავბნელი პიროვნება თქვენს წინ წარმოდგენილი, ეს არის პაპი ალექსანდრე მეექვსე ბორჯა, რომელიც 1492 1503 წლებში მოღვაწეობდა და მოგეხსენებათ, რომ რენესანსის ასე ვთქვათ აპოგეა, ძირითადად ასე ვთქვათ მწვერვალი რენესანსმა სწორედ მის პერიოდში მიაღწია, მისი მართლობის პერიოდში მიაღწია. ამ პერიოდში ასევე მოგეხსენებათ რუკაზე თქვენ ხედავთ ფლორენციასაც, სადაც მოღვაწეობდნენ ცნობილი ბანკირები მედიჩები და აი მედიჩები ითვლებიან რენესანსის ნათლიებად, რომლებმაც ასე ვთქვათ ძალღონე ფული არ დაიშურეს იმისთვის, რომ რენესანსი გავრცელებულიყო, განვითარებულიყო. აი ახლა უკვე ნელ-ნელა და აი სწორედ ალექსანდრე მეექვსის პერიოდში მთავრდება შუა საუკუნეები, ეს არის 1492 წელი, როდესაც დასრულდა რეკონკისტა, რეკონკისტა არაბების წინააღმდეგ და გრანადის საამირო სახალიფო როგორც კი დაეცა, ასე ვთქვათ, გაერთიანდა კასტილიისა და არაგონის სამეფოები, არაგონის მეფე ფერდინანდ მეორისა და კასტილიის დედოფალი იზაბელა პირველის, ასე ვთქვათ, ქორწინებით, რომელიც 1479 წელს შედგა და ასე ვთქვათ, დაიწყო უკვე ინკვიზიცია ესპანეთში, რომელსაც სათავე დაუდო ტომაზო დე ტორკუე მადამ და სწორედ მან, ასე ვთქვათ, მოუწყო აუტოდაფე სწორედ აი მტყვეებსა და ერეტიკოსებს, რომლებიც ესპანეთში მოღვაწეობდნენ. მოღვაწეობდნენ და ზუსტად ამავე პერიოდიდან იწყება ახალი გეოგრაფიული აღმოჩენები, რასაც საფუძველი ჩაუყარა აღმოსავლეთში ბიზანტიის იმპერიის დაცემამ. ხო, ამაზე მემექნება საუბარი, ბიზანტიის იმპერიის დაცემაზე, ხოლო გეოგრაფიულ აღმოჩენებზე თქვენ გაკვეთილი გექნებათ ჩემს კოლეგა პედაგოგთან. და უკვე უნაოცებად განვიხილოთ ბოლო საკითხები. ეს გახლავთ მე-16 საუკუნე, აქ ყოველს რა თქმა უნდა არ განვიხილავთ. ძირითადი ყურადღება მივაქციოთ პაპ ლეო მეათეს 1513-1521 წლებში მოღვაწე პაპს. ეს იყო გვარად მედიჩი, მედიჩებმა 4 პაპი მისცეს, ასე ვთქვათ, იტალიას და რაც შეეხება ამ პაპის მოღვაწეობის პერიოდში მოგეხსენებათ იწყება ბულა ინდულგენციებით ვაჭრობა, ამაზე თქვენ რეფორმაციის პერიოდზე გეკნებათ საუბარი, აღარ გავამახვილებ ყურადღებას, რომლის წინააღმდეგაც გამოდის მარტინ ლუთერ კინგი 1517 წლის 31 ოქტომბერს და ვიტენბერგის კარიბჭეზე აკრავს იმ 95 თეზის, რომელიც პაპის წინააღმდეგ იყო მიმართული. ამასთან დაკავშირებით თქვენ მიზეზებზე და ორივე მხარეზე გეკნებათ თქვენი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება, როდესაც რენესანსზე, რეფორმაციაზე გეკნებათ გაკვეთილი. აი ახლა ვიმსჯელოთ, მეფე თუ პაპი? ამას წავიკითხავ, ეს თქვენი სამსჯელოა, მე აღარ განვიხილავ. 355 წელს სინოდის ხდომაზე კონსტანტინე მეორის განცხადება: ჩემი ნება ეკლესიისთვისაც კანონი უნდა იყოს. აი ამის პასუხი ეპისკოპოს ჰისიუსის პასუხი იმპერატორს: ნუ ჩაერევით საეკლესიო საქმეში. ეს არის 356 წელს გაცემული ერთი წლის შემდეგ გასამან პასუხი. ასე ვთქვათ, იმ პერიოდში უკვე არის სიტყვიერი შელაპარაკება და დაპირისპირება სასულიერო და საეკლესიო პირებს შორის. აპი ასე ვთქვათ გელასიუსის განცხადებით, რომელიც ასე ვთქვათ ჩვენ განვიხილეთ, ხო? ეს არის ღვთის ნება, რომ საერთოდ ხელისუფლება ეკლესიასა და ეპისკოპოსებს დაემორჩილოს. კარლოს მეპირველის მიმართვა პაპ ლეო მესამეს, კარლოს მესამე წერია ტექნიკური შეცდომა, კარლოს პირველის მიმართვა პაპ ლეო მესამისთვის. ეს არის ჩვენი მოვალეობა, დავიცვათ ეკლესია, თქვენი მოვალეობა ევედროთ უფალს. ანუ ესე ვთქვათ, რაღაცა თავთავის ადგილზე დააყენა კარლოსმა ეს ტერიტორია. ჩემი ლექციიდან გამომდინარე, თქვენ გეცემათ, ეს გეძლევათ ასეთი დავალება? დავალება რა, ნუ ეხლა ეს უკვე რა თქმა უნდა არ არის არც მოთხოვნა, არც გამოკითხვას აპირებს არავინ, იმიტომ რომ ეს თლიანად ჩემი სალექციო მასალა არის და შესაბამისად ეს უკვე თქვენზეა. თქვენთვის იქნება უფრო კარგი თუ იმსჯელებთ. დააყენეთ თქვენი თავი სახელმწიფოს მართველის ადგილას პაპის წინააღმდეგ და პირიქით, დააყენეთ თქვენი თავი პაპის ადგილას საერო ხელისუფლების წინააღმდეგ და გაიხსენეთ ინვესტიტურის პერიოდი. აი როგორ ფიქრობთ, იქნება მაგალითად ეს ინვესტიტურა პაპისთვის მიუღებელი, რომ საერო ხელისუფლება დანიშნოს ეპისკოპოსები? თუ პირიქით, აი ამაზე თუ იმსჯელებთ, ძალიან კარგს იზამთ. ეხლა უნდა წაგიკითხოთ ეს და ძალიან მალე, ესე ვთქვათ, დავასრულოთ ჩვენი ლექცია. წმინდა და განუყოფელი, ეს არის ვორმსის კონკორდატის ასე ვთქვათ ნაწილი. წმინდა და განუყოფელი სამების სახელით მე ჰაინრიხ, ეს ჰაინრიხ მე-5-ზეა საუბარი, რომელიც ასე ვთქვათ კალიქს, პაპ კალიქსთან ერთად განვიხილე წეღან, რომელმაც 1022 წელს ბოლო მოუღო გერმანელი იმპერატორების ბრძოლას პაპებთან.
ესე ვთქვათ, ღვთისწყალობით რომის საღვთო იმპერატორი უფლის, ასე ვთქვათ, რომის წმინდა ეკლესიისა და მეფე, ასე ვთქვათ, მეუფე პაპი კალიქსტის სიყვარულით და ჩემი სულით გადასარჩენად ვუთმობ უფალ ღმერთს და მის წმინდა მოციქულებს პეტრესა და პავლეს და წმინდა მსოფლიო ეკლესიას ყველანაირ ინვესტიტურას ბეჭდითა და კვერთხით და ვუთმობ ყველა ეკლესიაში, რომელიც მდებარეობს ჩემი სამეფოსა და იმპერიის საზღვრებში. თავისუფლად ჩაატარონ კანონიკური არჩევნები და კურთხევა. წმინდა პეტრე სამფლობელოებსა და სახელმწიფო უფლებებს, რომლებიც ამ შუღლის დასაწყისიდან დღევანდელამდე მამაჩემის და ჩემს დროს იქნა წარმართული, ვუბრუნებ წმინდა რომის ეკლესიას, თუ კი ისინი ჩემს მფარველობაში და თუ არ არის ჩემს მფარველობაში, დახმარებას გაუწევ მათ დაბრუნებაში. ყველა სხვა ეკლესიის მთავრებისა და სასულიერო თუ საერო პირთა სამფლობელოებს დავუბრუნებ, თუ კი ისინი ჩემს მფარველობაში და თუ არ არის ჩემს მფარველობაში, დახმარებას გაუწევ მათ დაბრუნებაში. კიდევ ერთხელ იმეორებ ამ სიტყვებს. და დებგულ წრფელზავს მეუფე პაპ კალიქსტოსთან, წმინდა რომის ეკლესიასთან და ყველასთან, ვინც იყო ან არის მათ მხარეს. და თუ კი წმინდა რომის ეკლესია მოითხოვს დახმარებას, მე გულწრფელად გავუწევ ამ სამსახურს. ამიტომაც, ასე ვთქვათ, აქ რა ჩანს ნათლად, მან არ უნდა რომ მამამისის მსგავსი შემთხვევა განიცადოს თავისი წინამორბედის. არ უნდა რომ მანაც შიშველი ფეხებით თოვლში პაპის წინააღმდეგ დაემხოს და პატიებას თხოვოს, ამიტომაც ის უკვე გონებას უხმობს და იწყებს პაპის წინაშე, ასე ვთქვათ, მორჩილების გამოხატვას. ეს ნათლად ჩანს აი ამ, ასე ვთქვათ, წყაროში. ეხლა ტესტები გავაკეთოთ, უცბად გავაკეთოთ ეს ტესტები და უკვე შემდგომში ბოლოს პატარა ერთი სამსჯელო დავალება, რომელზეც ძალიან კარგი იქნება თუ იმსჯელებთ. პაპის ტიტული ყველა ეპისკოპოსის ტიტულად გამოიყენებოდა. რომელი საუკუნიდან? ეს იყო ბე, მეხუთე საუკუნიდან. პაპის ტიტული მხოლოდ რომის არქიეპისკოპოსს მიენიჭა, პასუხი არის გე. 1075 წლიდან. რომელმა პაპმა იხსნა მარადიული ქალაქი რომი ორჯერ ბარბაროსებისგან? ეს იყო ა, ლეო პირველი დიდი. ანუ ლეო პირველმა დიდმა, არ შეგეშალოთ ამ შემთხვევაში, ნახეთ, მაცდური პასუხია ლეო პირველი, ლეო მეორე. დავიმახსოვროთ იერარქიული წყობაც. ლეო პირველმა. რომის ეკლესიის რელიგიური ავტორიტეტი საფუძვლიანად დამკვიდრდა, ასე ვთქვათ, რომის ეთიკით ხომეოთ, რომის ეკლესიის რელიგიური ავტორიტეტი საფუძვლიანად, ასე ვთქვათ, დამკვიდრდა ინოკენტი მესამის პერიოდში, გრიგოლ პირველის, ლეო მესამის და ინოკენტი პირველის მოღვაწეობის პერიოდში. ეს გახლავთ, ასე ვთქვათ, ინოკენტი პირველი. აქ არის პასუხი D. მეხუთე, რომის ეკლესიის ბრძოლა პოლიტიკური წინსვლისთვის, ასე ვთქვათ, იწყება, ასე ვთქვათ, მეოთხე საუკუნეში. რომის ეკლესიის პოლიტიკური წინსვლისთვის იწყება მეოთხე საუკუნიდან. დიახ, რომის, აქ არის პასუხი ბ. პაპ ლეო პირველის მოღვაწეობის წლებია, ასე ვთქვათ, 440-461 წლები. ანუ აქ პასუხი არის ა. რომის იმპერატორმა ყველა დასავლელი ეპისკოპოსი პაპს დაუქვემდებარა 445 წელს. აი აქ ტექნიკური შეცდომაა, 445, აქ უნდა ეწეროს 445 წელი და პასუხი იქნებოდა გ. დასავლეთ რომის იმპერია დაეცა, აქაც პასუხი არის რა? პასუხი არის გ, 476 წელს. პაპი გელასიუსის მოღვაწეობის წლებია 492-496 წლებში. ეხლა არიფიქროთ, რომ რა საჭიროა წლები ტესტებში ხომ მაინც არ მოდის? წლები ტესტებში არ მოდის, მაგრამ წლები თქვენ გჭირდებათ ქრონოლოგიისთვის. იმიტომ რომ ჩვენ ხომ არ ვიცით ზუსტად რა ქრონოლოგია მოგივათ იქ. ამიტომაც ეს წლები არის საჭირო. შემდეგი, პირველად რომელმა ფრანკმა მეფემ მიიღო ქრისტიანობა, ეს გახლდათ ხლოდვიგი. ხლოდვიგმა მიიღო პირველად ქრისტიანობა, ანუ აქ პასუხი არის გ. მე-11. მეროვინგების დინასტია დაემხო და კაროლინგები გაბატონდნენ, აქ პასუხი არის დ. 751 წლიდან. კაროლინგების დინასტიის პირველი წარმომადგენელი გახლდათ ბ. პიპინ მოკლე. მე-13. პაპმა ლეო მესამემ 800 წლის 25 დეკემბერს იმპერატორად აკურთხა კარლოს პირველი, ანუ აქ პასუხი არის ა. მე-14. კარლოს დიდის მოღვაწეობის წლებია 768-814 წლები, პასუხი არის აქ ბ. და მე-15. ლატერანის საეკლესიო კრება
ასე ვთქვათ, ლატერანის საეკლესიო კრება გამართა 1000 პასუხებს ჯუგა 1054 წელი, ეს არის სქიზმის წელი, შემდგომი 1059 წელი, 1059 წელი, სწორი პასუხი არის B, შემდგომ 1069 წელი და 1080 წელი. აქედან სწორი პასუხი არის B, რომელი პაპი დაუპირისპირდა იმპერატორ ჰაინრიხ მეოთხეს. ჰაინრიხ მეოთხეს დაუპირისპირდა გრიგოლ გრეგორიუს მეშვიდე. იგივე, ანუ აქ პასუხი არის გრიგოლ მეშვიდე B. მეჩვიდმეტე, ავინიონელი პაპების გამო რომში მეორე პაპა დაირჩიეს, მეორე პაპი აირჩიეს 1376 წელს და სწორედ ჩვენ ვიცით, რომ ამან მოუღო ავინიონის პაპობის, ასე ვთქვათ, ტყვეობას საფუძველი. და კონსტანტინას საეკლესიო კრება მიმდინარეობდა, იქ განსაკუთრებით ამაზე თეორიულ მასალას დავამატებ, საეკლესიო განხეთქილების აღმოფხვრის მიზნით ევროპის ქვეყნების უმაღლეს სამღვდელოებასა და საერო არისტოკრატიაში ჩაისახა მიმდინარეობა, რომელიც საეკლესიო კრებებს პაპზე უზენაესობას ანიჭებდა. ასეთი კრება მოიწვია სწორედ კონსტანცაში, რომელიც მიმდინარეობდა 4 წელი. შესაბამისად, აქ პასუხი არის G, 1414-1418 წლებში და რომელიც მოიაზრებდა ახალი პაპის, ესე ვთქვათ, არჩევას და აქ უნდა მოეღოთ უკვე ბოლო საეკლესიო განხეთქილებებისათვის, ხო? და სწორედ აი ამ კონსტანცას კრების პერიოდში 1415 წელს ახალი პაპი აირჩა ამაჩუალეთში და სწორედ როგორც გითხარით, ამ პერიოდში დაიძახეს პირველი სიტყვები ჰაბემუს პაპამ. ამას მივაქციოთ ყურადღება. ეხლა იფიქრეთ, აი ეს არის ნამდვილად საკვანძო კითხვა, რომელზეც თქვენ იფიქრებთ, რა ძალაუფლება ჰქონდა პაპს და რატომ უპირისპირდებოდნენ მას იმპერატორები. და ასევე დაამატეთ ისიც, თუ რა მდგომა რატო ვარდებოდნენ იმპერატორები ისეთ მძიმე მდგომარეობაში, როგორშიც ჩავარდა მაგალითად ჰაინრიხ მეოთხე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ვფიქრობ, ლექცია საინტერესო გამოვიდა. შემდეგ ლექციაზე შევხვდებით ჯვაროსნებთან და რაინდულ ორდენებთან ერთად. ამიტომაც გემშვიდობებით, გისურვებთ წარმატებებს და იმედია, ასე ვთქვათ, ლექცია ნაყოფიერად ჩაიარა. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა რჩევა, მივაქციოთ პარაგრაფებს ყურადღება და განვიხილოთ ეს პარაგრაფები დეტალურად თქვენითაც. მარტო, ასე ვთქვათ, სალექციო კურსით პირობას, ასე ვთქვათ, გარანტიას ვერავინ ვერ მოგცემთ. ამიტომაც რჩევა ის, რომ იმეცადინოთ სახში შედეგიანად. კარგად ბრძანდებოდეთ.